დილომშვიდობისა დღეს 19 მარტია 8 საათი და 30 წუთი, რაც იმას ნიშნავს, რომ ერთსულოვნების ეთერში განთიადის დროა დღევანდელ ეთერს კახამიქიაშვილი და რუსუდან გეჯაძე ერთად წავისვენებთ. სასიამოვნო დღეს გისურვებთ და წარმატებულ დილას, რაშიც შევეცდებით, რომ ჩვენც დაგეხმაროთ უახლოესი საათნახევრის განმავლობაში, ვიდრე სტუმრებით და იმ თემებს წარმოგვიდგენთ, რომელზეც თქვენს ყურადღებას შევაჩერებთ. აკაცრებთ საეკლესიო კალენდარს, დღეს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია იხსენიებს დიდ წმინდანს, ქართულ წმინდანს, ქუთათელ გაენაცვალ მიტროპოლიტს დოსითეოს, ასევე წმინდა 40 ამორევულ მოწამეს. ეკლესია ასევე იხსენიებს წმინდა ელენე დედოფლის მიერ ჭეშმარიტი ჯვრისა და სამსჭვალის პოვნას იერუსალიმში. დილოცავთ დღევანდელ დღეს წმინდანების შემწევლობას გისურვებთ. რაც შეეხება თემებს და სტუმრებს, თავისუფლება, ღვთისგანბოძებული ნიჭი, თავისუფალი ნება, თუმცა რამდენად სწორად გვესმის ეს ცნება, ამასთან დაკავშირებით ჩვენი სტუმარი იქნება კუკიაზე მდებარე წმინდა ნინოს სახელობის ტაძრის ღვთისმსახური დეკანოზი არჩილ ხაჭიძე. 20 მარტს 15 საათზე გიორგი მთაწმინდელის სახელობის საეკლესიო გალობის უმაღლეს სასწავლებელში კი ღია კარის დღე შედგება. თემაზე უფრო ცვლად ისაუბრებენ ჩვენი სტუმრები, სასწავლებლის რექტორი არქიმედრიტი იოანე კიკვაძე და საეკლესიო მუსიკის კათედრის გამგე ქალბატონი თამარ ჩხეიძე. გუშინ 18 მარტს საქართველოს პოეტს შოთა ნიშნიანიძეს 90 წელი შეუსრულდებოდა და მის შესახებ ჩვენი სტუმარი იქნება და მას გაიხსენეს საპატრიარქოს სოფლის მეურნეობის განვითარების ცენტრის ხელმძღვანელი ბატონი ბაკურგულუა. და გადაცემის მიწურულს შემოგვერთდება ფილოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი პროფესორი ნინო მელიქიშვილი ჩვენ ჰაგიოგრაფიის მნიშვნელობასა და მისი სწავლების გზებზე ვისაუბრებთ. ან ჰაგიოგრაფიული არ ვიცი, მაგრამ სწავლება ყოველთვის საჭიროა და მათ შორის ძალიან ხშირად ჩვენ ბარბარიზმებს ვიყენებთ და არ ვიცით ხოლმე ეტიმოლოგიას სხვადასხვა სიტყვის. ამის გამო ეხლა ჩვენ მოვისმენთ რამდენიმე ძალიან საჭირო ვიდეოს, ესე დავარქვით საჭირო, რჩევასა და სწავლებას, ის შემდეგაც უკვე მოძღვართან ერთად დაგიბრუნდებით. ნიუტონის ვაშლი. გადმოცემის თანახმად ინგლისელი ფიზიკოსი ისააკ ნიუტონი მსოფლიო მიზიდულობის კანონის აღმოჩენამდე ერთმა ფაქტმა მიიყვანა. მის თვალწინ მწიფე ვაშლი ხიდან მიწაზე ჩამოვარდა. დიდი ფიზიკოსისთვის ნათელი გახდა, ყველა საგანი საყოველთაო მიზიდულობის გამო მიწაზე ვარდება. არავინ იცის რამდენად შეესაბამება ეს ამბავი სინამდვილეს, თუმცა ამ ისტორიამ მთელ მსოფლიოში პოპულარობა მოიპოვა. სინდისი და ნამუსი. სიტყვა სინდისი ბერძნული წარმოშობისაა, ნამუსი სპარსული. ქართულ ენაში ეს სიტყვები დიდი ხნის წინ დამკვიდრდა. სინდისიც და ნამუსიც თანაბრად იხმარება ზუსტად ერთნაირი მნიშვნელობით. ბედაური. ჯიშიანი ცხენის სინონიმად ქცეული ეს სიტყვა ქართულ ენაში არაბულიდან შემოვიდა. ის ბედუინების, მომთაბარე მეუდაბნოვე ხალხის ცხენია. გილი აქვს კანონის დარღვევას. მცდარია. სწორია, კანონი ირღვევა. ვწეროთ და ვიმეტყველოთ სწორად. უთქვია. მცდარია. სწორია, უთქვამს. ვწეროთ და ვიმეტყველოთ სწორად. რეპორტინგი ბარბარიზმია. ქართულია ანგარიშგება, დასკვნა. დაიცავი, სახელმწიფო ენა. ევიდენსი ბარბარიზმია. ქართულია მტკიცებულება, სამხილი. დაიცავი, სახელმწიფო ენა. მოგესალმებით დილის გადაცემა განთიადის ეთერიდან. ღვთისგან ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი რაც ადამიანებს გვებუწა, ეს არის ჩვენი თავისუფალი ნება. დღეს ძალიან ხშირად გავიგებთ თავისუფლებას და იმას, რომ ადამიანი თავისუფლები ვარ და რაც გვინდა შეგვიძლია ვაკეთოთ. რამდენად სწორია ეს საქმე და როგორ უნდა გვესმოდეს თავისუფლება. ამ თემაზე სასაუბრო ჩვენი სტუმარი გახლავთ კუკიაზე მდებარე წმინდა ნინოს სახელობის ტაძრის ღვთისმსახური დეკანოზი არჩილ ხაჭიძე. დილამშვიდობისა მარჩილ. დილამშვიდობის თქვენ და თქვენს მაყურებლებს. დიდი მადლობა მოგზაურობისათვის. თავისუფლებამ ძალიან ხშირად გვესმის ეს სიტყვა დღეს, თუმცა არასწორი
სწორი აღქმით ალბათ, იმიტომ რომ თავისუფლება ბევრს გონია რომ რაც მინდა ვაკეთო, რაც მინდა ვთქვა, როგორც მინდა ისე მოვიქცე. თუმცა რაც გულისხმობს თავისუფლება, მე აღვნიშნე უკვე და ალბათ თქვენ უფრო კარგად გამარტავთ, რომ ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი რაც ღმერთმა მოგწია, ეს არის ჩვენი თავისუფალი ნება. მაგრამ როგორ უნდა წარმართოთ ეს ნება, ესაა უმნიშვნელოვანესი. რა არის იცით მაცხოვარი ამბობს სახარებაში ესეთ სიტყვებს, რომ სადაც არისო თქვენი საუნჯე, ანუ ის რაც თქვენთვის ძვირფასია, იქ არისო თქვენი გული. თუ ჩვენ ერთი თავისუფლება ნამდვილად ამაზე ყველა გონიერი ადამიანი თანხვდება, არ არის ის, რომ რაც მომინდება ის ვაკეთო. ეს შეიძლება ერთ-ერთი რაღაც კომპონენტი იყოს თავისუფლების, მაგრამ არა მთლიანად თავისუფლება, როგორც ერთი თითი არ არის მთლიანი ადამიანი. და თავისუფლება გაცილებით უფრო დიდი რამაა და უძვირფასესი რამაა ნამდვილად და ჯვარი ყველას წერია მისი დაკარგვისგან, აი პირდაპირ ვიტყვი, იმიტომ რომ თავად მაცხოვრის მოწოდებაა, რომ ვიყოთ თავისუფლების ცანთ ჭეშმარიტება გაგათავისუფლებთ თქვენ. ანუ მაცხოვარი გვიწესებს ორ ასე ვთქვათ, აი გზას თავისუფლების შეცნობისა და განხორციელებისათვის. ერთი ეს არის, რომ ჭეშმარიტება უნდა გაიცნო, ანუ რა არის სწორი, იმისათვის რომ იყო თავისუფალი და მეორე მხრივ უნდა გქონდეს გონიერი, ასე ვთქვათ, გული, რომლითაც საუნჯე რომ ვახსენეთ, იმ საუნჯისკენ გექნება სწორი მისწრაფება. იმიტომ რომ სურვილიდან იწყება, კაი, რაც მინდა იმას ვაკეთებ, ხო? მაგრამ რაც მინდა იმაში ვარ თავისუფალი, იქნება და სურვილების მონა ვარ. იქნება და რაღაც სიგიჟის მონა ვარ. ცხოველსაც როგორც უნდა, ისე შეუძლია ირბინოს აღმა და დაღმა, მაგრამ ნაკლებად ვსაუბრობთ ხოლმე რაღაც ცხოველების პიროვნულ და გონივრულ და მორალურ თავისუფლებაზე, ხო? იმიტომ რომ ის უბრალოდ თავის ჭამის თუ გამრავლების ინსტინქტებს არის აყოლილი. აქედან გამომდინარე თავისუფლება ძალიან ფართო ცნებაა ყოველ შემთხვევაში ქრისტიანისათვის და ქართველებს ესეთი ნახევრად ირონიული ნათქვამიც გვაქვს, რომ გიჟია მხოლოდ თავისუფალი. ასე რომ გონიერი ადამიანი, რა თქმა უნდა, თავისუფალია, რა თქმა უნდა, თუ რამეს უფრთხილდება თავის ცხოვრებაში, ესაა თავისუფლება, მაგრამ ეს თავისუფლება არის ძალიან მაღალი კატეგორია, რომელსაც ჭირდება ასევე მაღალი დონის პიროვნება, რომელიც განახორციელებს მას. აი ეს რო განმარტოთ მამარჩილ, რაღაც გარკვეულ რაღაცა განმარტებაზე გადავიდეთ, რაც თქვენ ბრძანეთ, მაცხოვარი მოგვიწოდებს თავისუფლებისკენ, რომელთან გვიბოძა ჩვენ თავისუფლება, ძალიან ხშირად არის ხოლმე მოგვისმენია ალბათ თქვენ განსაკუთრებით როგორც მოძღვარს, რომ აი ღმერთს ყველაფერი შეუძლია. რატო არ შეიძლება ამარიდოს ცოდო, რატო არ შემიძლია რომ დავუშვათ გადაარჩინოს, მაგრამ ამაშია ხო ბოძებული და ჩვენ ურჩეთ მე რა ვქნათ. ღმერთი არ ერევა ჩვენს ნებაში, მაგრამ ეს თავისუფლება, რადგან თქვენ ბრძანებთ, რომ სახარებაში ხშირად ხმენია განგათავისუფლებ და ასე შემდეგ. როგორ უნდა გავიგოთ, როგორ უნდა მივხვდეთ რომელია სწორი და არა ის რაც მინდა ვაკეთო, ეს არ არის თავისუფლება. აი იგივე თქვენ რო ბრძანებთ, რომ შეიძლება ჩვენი სურვილების მონებები ვიყოთ, ჩვენი ნებების. ერთი მხრივ გავიგოთ, როგორ უნდა შევძლოთ და როგორ ვიყოთ ჭეშმარიტი თავისუფლები. რას გულისხმობს ეს ჭეშმარიტი თავისუფლება? კიდევ ერთხელ ჭეშმარიტი თავისუფლება გულისხმობს თავისუფლებას ღმერთში. იმიტომ რომ თავისუფლების წყარო არის ღმერთი და თუ წყაროს მოწვდით, აუცილებლად გავხმებით. და როგორი თავისუფალია ღმერთი, აი ამბობენ ესეთ რაღაცას, რომ თუ ღმერთს არ შეუძლია ბოროტება ჩაიდინოს, როგორ ყოფილა იგი თავისუფალი. ხო, ესე იგი არ ყოფილა თავისუფალი, იმიტომ რომ რასაც უნდა იმას ვერ აკეთებს, არა და ჩვენ ვიცით რომ ესაა ესეთი საერთო და აღიარებული და ნამდვილად გონივრული სწავლება, რომ საღვთო სწავლება, რომ ღმერთს არ შეუძლია ჩაიდინოს ბოროტება. და როგორ ყავა მას თავისუფალი თუ ცუც ვერ გააკეთებს? არა, ის იმდენად თავისუფალია, რომ მას შეუძლია არც კი ისურვოს ის, რაც მისთვის შეუფერებელია. ანუ თავისუფლების გააზრება იწყება იქიდან, თუ ვინ ხარ შენ, უწმინდეს ხშირად მოგვიწოდებს ხოლმე, ხომ შეიცან თავის შენი ამ უძველეს გამონათქვამს გვახსენებს ხოლმე, როცა გაიგებ ადამიანი ვინ ხარ შენ, რა ფუნქციები გატვირთია, გაკისრია, რა ტვირთი გადევს ამ ცხოვრებაში და აქედან გამომდინარე როგორ უნდა განახორციელო ეს ყველაფერი. ანუ თავისუფლება იწყება პასუხისმგებლობიდან, თავისუფლება იწყება მოვალეობიდან და არა უფლებებიდან, როგორც ზოგიერთს ხშირად წარმოუდგენია ხოლმე შებრუნებულად. აი ხშირად ხდება ეს თქვა სხვა შორის გავაგრძელებ ოდნავ სამრევლო პრაქტიკაშიც. როდესაც დღეს ხშირად გვაქვს შებრუნებული მდგომარეობა, მოძღვრები ხშირად მრევლს ვახსენებთ, ურეკავთ, უქადაგებთ, ნახულობთ, რომ აი მოდი ტაძარში როგორ დაიკარგე, როგორ ვეღარ მოახერხე მოსვლა, ნუ რა დაგემართა და მონახე ერთი დღე მაინც. და როგორც წესი მრევლი რას გვეუბნება ხოლმე, რომ აი რაღაცას შევძლებ, რაღაცას მოახერხებ, აი შევძლებ, რაღაცა გამომივა, გამოვთავისუფლდები. რეალურად როგორ უნდა იყოს ეს? ანუ ზუსტად პირიქით ჩვენ ერთმანეთის უფლებებით ვსარგებლობთ. არავის არ მიუცია მრევლისათვის ასე ვთქვათ და ქრისტიანისთვის უფლება რომ მან გააცდინოს შაბათი და კვირა და საერთო ღვთისმსახურება. იმიტომ რომ უფალი გეუბნება მოვედით და სჭამეთ, ეზიარეთ თქვენთვის განტეხილი და ჩვენ ვამბობთ რომ არა, არ მინდა ღმერთო, ეგ შენთვის გქონდეს, მე ჩემთვის ვიქნები.
ანუ ეს რა გამოდის, ესე იგი, ერთის მხრივ მრევლს არა აქვს ამისი უფლება, რომ გააცდინოს ღვთისმსახურება. არავის ჩვენთვის არ მოუწია, რომ ნუივლი ამისი უფლება. მოძღვარს აქვს უფლება, რომ მრევლს შეუმსუბუქოს ეს მდგომარეობა, თავისი თქვათ არსებული მდგომარეობიდან გამომდინარე, რომ გასაგებია ყველა ერთ ტაფაში არასოდეს არ შემწვარა და არც უნდა შეიწვას და ამის დასტურია იგავი მაცხოვრისა იმასთან დაკავშირებით, რომ იქ გონიერი მნის შესახებ, რომლებმაც უთხრა ვიღაცას, რომ შენ 60 კი არ გაისტუმრო, 30 გაისტუმრე და გაისტუმრე. და აი ამ შემთხვევაში ეს მდგომარეობა რას გვაუწყებს, რომ მოძღვარს აქვს საშუალება გაისტუმროს ადამიანი, უთხრას, რომ აი შენ ავად ხარ და მოდი ერთი კვირა ნუივლი. შენ ვთქვათ ნაავად მყოფარი ხარ და მოდი მარხვას ნუ დაიცავ. შენ მოდი ძალიან რთული რეჟიმი გაქვს და მოდი რაღაც შეღავ. ანუ მოძღვარს აქვს ამისი უფლება, რომ მას შეღავათი გაუკეთოს და გაათავისუფლოს რაღაცისგან და მრევლს ამისი უფლება არ აქვს. ჩვენ დღეს ზუსტად პირიქით ვიქცევით. მრევლი მოძღვრის ფუნქციას ტვირთულობს, რომ როცა მინდა ვივლი, როცა მინდა დავიცავ და მოძღვარი ფაქტობრივად მრევლის ფუნქციას ტვირთულობს, რომ ეხვეწება, რომ მოდი, არ დაიკარგო, სად ხარ, რატომ ვერ მოდიხარ და ასე შემდეგ. ასე რომ თავისუფლება არის პირველ რიგში საკუთარი მოვალეობების ღირსებულად აღსრულება. აი თქვენ კარგი პასაჟი გააკეთეთ, დღეს ძალიან ხშირად გვესმის უფლებებზე საუბრები. აი ჩემი უფლება, მისი უფლება დაერხო, მაგრამ მოვალეობაზე არავინ არასდროს არ საუბრობს. და ყველას ჩვენი მოვალეობა გაგვეჩნია ყველაფრის წინაშე, ხო, ღმერთის წინაშე, სამსტობლოს წინაშე, მოყვასის წინაშე, არ ვიცი, მეზობლის წინაშე, ყოველთვის არის უფლებებზე საუბარი. რატო ხდება ეს? რამ გამოიწვია დღეს, რომ აი ესე არასწორი აღქმა ერთი მხრივ თავისუფლების და მეორე მხრივ სულ მოვალეობებზე მოუწოდოთ. და ოღონდ არამთუ უფლება, ჩვენი მოვალეობა გვაუწყდება, ხის მოვალეობაზე თითქმის და კრიტიკით და ხანდახან ლანძღვით ძალიან ხშირად გვესმის საუბრები. საზოგადოებაში თუ ტელეეთერის საშუალებით. ალბათ იმიტომ, რომ ქრისტიანობის ძალიან დიდი დეფიციტია. ძალიან დიდი დეფიციტია, იმიტომ რომ როგორც არ უნდა ვატრიალოთ, თავი და თავი ყველაფრისა არის არასწორი ან არასწორი რელიგიურობა, ან არარელიგიურობა. იმიტომ რომ რელიგიური ადამიანი არის სწორედ სახურებისა და შრომის მოყვარეობისაკენ განწყობილი. შეუძლებელია მორწმუნე ადამიანი არ იყოს პასუხისმგებლიანი, იმიტომ რომ მორწმუნეობა რაღაცა თვისებებს გულისხმობს. თუ ბოლო-ბოლო სპორტსმენს აკისრია რაღაც მოვალეობა, რომ რაღაც ფორმაში იყოს, ჯარისკაცი რაღაცა უნარებს ფლობებს, ჟურნალისტი რაღაცა უნარებს ფლობდეს, თუნდაც მეტყველების კულტურას და ხარ რა ადამიანი, ესე ხარ რა მორწმუნე, ესე იგი რაღაცა ასე ვთქვათ დრესკოდს უნდა იცავდე, რაღაცა ფუნქციებს უნდა ტვირთულობდე შენ თავზე. ამიტომაც რატომ უნდა მინდოდეს, რომ ამაოდ ჩაიაროს ჩემმა ცხოვრებამ? როცა მთელ ცხოვრებას უყურებ, რომ ჩემ ცხოვრებაში ჩემი რა გონიერი ხო იცით სხვის შესტომებზეც სწავლობსო, როგორ მალე გადის ეს წუთისოფელი, როცა ამას ხვდები რა ადამიანი. ბუნებრივია ინდომებ, რომ რაღაცა მოვასწრო ამ წუთისოფელში, რაღაცა კარგი გავაკეთო. გავაკეთო ოღონდ ზომიერად, მოთმინებით, სხვებთან ესე შეთანხმებითა და დაბალანსებით და რაც შეიძლება მეტი კარგი რამ გავაკეთო და ბუნებრივია რომ დაკავებულ ადამიანს, დატვირთულ ადამიანს, ხო, ნაკლები დრო რჩება მერე უკვე სხვის ცხოვრებაში, ასე ვთქვათ, თითის ქნების და ცხვირის ჩაყოფისა მარტი, ყველაფერს აქვს თავის საზღვრები, თქვენც ახსენეთ, არ შეიძლება ადამიანის გაიფანტოს ყველაფერში ჩაეფლოს უაზროდ. ყველას თავის ჩარჩო აქვს. მაგალითად, თავისუფლებასაც აქვს თავისი საზღვრები. როგორ უნდა მიხვდეს ადამიანი, სად გადის ზღვარი თავისუფლებასა და უკვე უზნეობას შორის, როდესაც თავისუფალი კი არა, ფაქტიურად არამქვეყნიური ხდება ადამიანი. თვითონაც არ იცის რა უნდა. ხო, აი ალბათ კიდევ ერთხელ საზომებს უნდა მეუბრუნდეთ. პავლე მოციქული ამბობს, მე ყველაფერი შემიძლია, მაგრამ ყველაფერი სასარგებლო არ არის ჩემთვის. ანუ რა არის სასარგებლო იმ მოცემულობაში, როდესაც ჩვენ ვურთიერთობთ ერთმანეთთან? რა არის სასარგებლო? აი ამის წინ მოხდა ერთი ძალიან ცუდი ამბავი. შვილმა ცემა დედა. და ნუ გონზე არ იყო რაღაც მიღებული ქონდა რაღაც საშუალებები და ცემა დედა რამოდენიმე მოტეხილობა მიაყენა. თავისუფალია რო ვთქვა ახლა აქედან, იმიტომ რომ აქვს უფლება თავისი ღონე ისე გამოიყენოს როგორც უნდა. მაგრამ თავისუფლება არის ის თავისუფლება, როცა სხვის ასე ვთქვათ უფლებას არ ღვევრო იყოს ჯანმრთელი, როდესაც სხვის მორალურ და ღირსებასა და პატივს შეურაცხყოფ. როდესაც ადამიანს ხალის უკარგავ ცხოვრებისას, შენი მწარე სიტყვით, შენი რაღაც დაუფიქრებლობით, შენი წინ დაუხედაობით, ადამიანი რომ თქვა 9 ჯერ გააკეთებს რაღაცა კარგს და
იმდენჯერ ჩაუყრია ამას წყალში, რომ სურვილი აღარ უჩნდება მეათედაც გააკეთოს. ეს არის კი ეს თავისუფლება? ასე რომ თავისუფლება და თავაშვებულობა ცოტა ერთმანეთისგან უნდა განვასხვაოთ. თავისუფლება ესაა სწორედ რომ პასუხისმგებლობაა და იმ მეორეს თავისუფლება არც უნდა დავარქვათ. ის არის თავაშვებულობა, რაც მინდა იმას ვიზამ, ღმერთმა ქნას, რაც გვინდა ის გავაკეთოთ. ოღონდ გვინდოდეს ის, რაც სასურველია. სურვილი უნდა იყოს ღირსეული, ნამდვილად. უწმინდესი ხო ამბობს ხოლმე აპატეკა ხარ, რომ თავისუფლება არის კეთილის და ბოროტის გარჩევა. უნდა ვისწავლოთ ჩვენ კეთილის და ბოროტის გარჩევა და აქედან გამომდინარე მე მივხვდებით ჩვენ რა არის რეალურად ღირსეული თავისუფლება. ხო, როგორც თქვენ მზადეთ როსუდან, რომ აი რომ სად იწყებაო, სად გადის ზღვარი, რომ რაღაცას ვაკეთებ, მაგრამ როგორც კი ვხვდები, რომ ამით მე რაღაცას ვაშავებ, ხო, თქვათ მე უფლება მაქვს დავისვენო. მაგრამ მე თუ ამ დასვენების გამო თქვა ზიანს მივაყენებ ჩემს სამსახურს. ამ დროს კარგი იქნებოდა ცოტა მეტად დავტვირთულიყავი, მაგრამ აი საერთო საქმე ყოფილიყო უფრო წინწასული. მე უფლება მაქვს ახლა მეძინოს, მაგრამ ამასობაში პატარა ბავშვი, რომელიც ჩემზეა მონდობილი, ჩაბჟირდება, ხო, შია ძალიან და უნდა ავდგე თავი შევიწუხო და საჭმელი მოუმზადო და ასე შემდეგ. ცოტა წინ უნდა ვიყუროთ ადამიანები. კი, დღევანდელი დღით ვიცხოვროთ, მაგრამ წინ უნდა ვიყუროთ, რომ დღეს რომ შეეჩვევა ბავშვი წესრიგს, დღეს რომ შეეჩვევა ბავშვი სისუფთავეს, პასუხისმგებლობას და ასე შემდეგ, ის უკვე თავადაც იგივეს განახორციელებს ცხოვრებაში და ჩვენ თუ ასე თქვა ჩიხად ვიქეცით, ჩვენი ასე თქვა მორალურ თუ ადამიანურ ჩიხად ვიქეცით, რომ აი ამ ჩიხში შევდივართ და ჩვენ იქით არაფერი აღარ გრძელდება. ანუ ჩვენამდე რაც მოსულა აღარავის აღარ გადავაბარებთ, ხომ? ბუნებრივია რომ ეს უკვე იქნება დამანგრეველი მდგომარეობა სოციალურადაც და სულიერადაც და ყოველმხრივ. აი რადგან ბავშვი ახსენეთ, მამა არჩილა, ახლა ბოლო პერიოდში ძალიან გახშირდა ეს დამოკიდებულება, ბავშვის უფლებები, ისე უფლებები მოვალეობები არა, თუმცა ბავშვს შეიძლება აკისრიდეს მოვალეობა აკისრია და სკოლაში მაგალითად ძალიან ბევრი ფაქტი გვახსოვს ჩვენ გაპროტესტება შეიძლება ჩივლიც რომ ბავშვს აქვს უფლება პირველ კლასელ ბავშვს დაუშვათ თუ მასწავლებელმა მისცა შენიშვნა მას შეუძლია გაუპროტესტოს. ბუნებრივია ძალადობა მშობლისგანაც არ შეიძლება არაფერი ხელი მასწავლებლის არ მოხვედრია წლების წინ. არა მადლობა ღმერთს არასდროს ესეც სკოლაში ვსწავლობდი ეს დამრიგებული. მაგან გამოიწვია ეს რაც ახლა მოხდა ალბათ ბავშვებმა რომ შეიძლება დავასრულო შეკითხვა სხვა რამეს ვიძახი ხალხო. რა თქმა უნდა შეგიძლია. სხვა რამეს გულისხმობ მაგით დავიწყე მშობლისგანაც ჩემთვის მიუღებელია ბავშვი როცემს ბეჟდიანი ხელით კი არა ეს სათუთით ამაზე არ გულისხმობ, მაგრამ შენიშვნა ძალიან ხშირად არის, რომ ბავშვს შენიშვნის მიცემის უფლებას არ აძლევენ შეიძლება ბებიას ან მასწავლებელს. თუმცა ბავშვი ხანდახან ჭირდება შენიშვნა, რომ შემდგომ არ დაუშვოს. აი, მამარჯილ, თქვენი მიდგომა, როგორც ადამიანის და როგორც მოძღვრის როგორია? ბავშვსაც აქვს ბუნებები, უფლებებიც და მოვალეობებიც, მაგრამ ეს გულისხმობს იმას, რომ არც მასწავლებელმა, არჩევებელმა, არც უფროსმა ადამიანმა შენიშვნა არ უნდა მისცეს. ასე ვერ გავიზრდეთ. ბეჭდიანი ხელი არ დავარტყათ. არა, არც ბეჭდიანი და არც უბერტო ხელი, მოდი ნურავის ნუ დავარტყამთ. მაგრამ თქვენ ახლა რატომღაც მხოლოდ ბებია და მასწავლებელი გამოყავით და ამ ბოლოს საკმაოდ გახმაურდა ჩვენთან ქართულ ენაზე დაიბეჭდა უბრალოდ ეს ყველაფერი და ამიტომ თორე წლების წინ ეს უკვე ინგლისურენოვან, რუსულენოვან პრესაში ძალიან აქტიურად განიხილებოდა, რომ განსაკუთრებით სამწუხაროდ ერთ-ერთ ყველაზე წარმატებულ სოციალურ ქვეყნებში, სკანდინავიის ქვეყნებში ხდება, რომ დედას და მამასაც კი პირდაპირ პოლიციის ძალით ართმევენ შვილებს, იმიტომ რომ თქვა თქვენ იმდენად არ უზრუნველყოფთ ბავშვის ხალის მთელი დღის განმავლობაში. თქვენი სახლი არ არის იმდენად ფართო, რომ ბავშვმა ირღვევა მისი უფლებები. ხო, ირღვევა ბავშვის, რა თქმა უნდა, ღმერთმა ყველა ბავშვს მისცეს იმის საშუალება, რომ არ შიოდეს, არ ციოდეს, სწავლობდეს, ვითარდებოდეს და თავისი ნიჭი განავითაროს და ააღორძინოს. ოღონდ ნაკლებად წარმოსადგენია, რომ დედის და მამის წიაღს მოშორებული ბავშვი უფრო წარმატებული, უფრო დამშვიდებული და უფრო ფსიქოლოგიურად თუ ფსიქიკურად ჯანმრთელი და ჯანსაღი გაიზრდება და სტაბილური, ვიდრე ასე შემდეგ, იმიტომ რომ რა არის, იცით, იყო თქვათ, საქართველოს ეს არ გვიკვირს, მე ომარიერი ვართ და უამრავი ადამიანი იღუპებოდა ყოველთვის. საქართველოს მონაწილეობა მიიღო და პროცენტულად ყველაზე მეტი ადამიანი დაიღუპა ჩვენგან მეორე მსოფლიო ომში, რა. ასე რომ აი ობლობა ეს ესეთი რამ იყო, რომ მთელი ქვეყანა დაობლდა. მაგრამ ეს ობლობა იყო გარსკვეული ღირსებით, თქვა, შემკული, რომ ყველამ თუნდაც ჯვარი ყველას წერია და მოღალატე ყოლოდა სადღაც მშობელი, ოღონდ ეს ნაკლებად რომ ვინმე შეიძლება ცოდნოდა იმ სიშორეზე რა მოხდა. ყველას შეეძლო თავის თავში რაღაცა თავისთვის დაეჯერებინა, რომ დაიღუპა ბრძოლის დროს ის ჩემი დედა თუ მამა თუ ვინც არის და მე გმირის შვილი ვარ. მე ვარ იმ ადამიანის შვილი, რომელმაც სამშობლო დაიცვა და საერთო ვალი მოიხადა, ქვეყანა გადაარჩინა. იმ დროს
ადვილია, ასე ვთქვათ, ეს დაიჯერო და საკუთარი თავი და ღირსება გადაირჩინო, მაგრამ დღეს, როდესაც არაფერი მსგავსი არ ხდება და რატო ხარ ობოლი კაცმა არ იცის, ეს უკვე რა თქმა უნდა განგრევს და აი ეს ობლობის უფლება უკვე ნამდვილად წარმოუდგენელი რამაა. მე მგონი, რომ ადამიანს უფლებას თუ რა ვიცი, ვავალებთ, რომ იყოს ობოლი. რატომ უნდა იყოს ობოლი? მით უმეტეს აი ქრისტიანები ზუსტად ამიტომ არ ვართ ობლები, მოდით ეს ძალიან შორს წავედით თითქოს თემისგან, მაგრამ არ ვართ ობლები, იმიტომ რომ ღმერთი არის მამა და ეკლესია არის დედა. და ჩვენ ყოველთვის ვართ ჩვენ ოჯახში. და ქრისტიანობისთვის უნიშნელოვანესი არის მემკვიდრეობითობის პრინციპი. ძეც არის მამის მკვიდრი. ჩვენც ვართ მოციქულების მემკვიდრეები და აქედან გამომდინარე ხარ რა რაღაცის მემკვიდრე, წეღანაზეც საუბრობდი, ბუნებრივია ვგრძნობთ, რომ ჩვენგანაც ეს ჯაჭვი უნდა გაგრძელდეს და ჩვენ ჩიხად არ უნდა ვიქცეთ. აი აქედან გამომდინარე, როდესაც ჩვენ ასე განვიცდით რაღაცას, უკვე ის ბავშვიც იზრდება ვზრდით და იზრდება ბავშვი უკვე იმ პასუხისმგებლობით, რომ მას თავისი ადგილი სოციუმში გააჩნია. და ადგილი ნიშნავს უკვე რაღაცა პასუხისმგებლობებს, რაღაცა ფუნქციებს. თორემ უფუნქციო ადამიანი, რა თქმა უნდა, ყველაზე ესეთი რაცაა რიოში და ხელმისაწვდომი და ხელში რო გეჩეჩება და იაფიროა, იმას ეტანება მე ის გარყვნილება იქნება თუ რაც არ იქნება, ხო? იმიტომ რომ ადამიანს არ აქვს ფუნქცია. და ზომიერების დაცვა უკვე, ხო? ყველგან გულისხმობს იმას, რომ წინ წავა. ეხ ბუმბერაზი წერალი, დოსტოევსკი ესეთ რამეს ამბობს, ცნობილი ფრაზაა ამისი, რომ თუ ღმერთი არ არსებობს, ყველაფერი დასაშვებია მაშინ. ანუ მივედით უღმრთობაზე, ხო? ხანდახან აი ეს მიზეზი რაც არის დღეს ყველაფერი შემილია, ჩემი უფლება რაც მინდა ვაკეთო. აი ეს ხوره უღმრთო ცხოვრების პრობლემა, რომ ჩვენ ღმერთი არ არის ჩვენ ცხოვრებაში, იმ დროს არ არის ყოველ შემთხვევაში, ვიცით რომ ქრისტიანი ვარ და პირველ ჯერს ვიცერ, მაგრამ გადაწყვეტილებებში არ ვიკვლევთ ღმერთისნებას და ჩვენებით საზღვრობთ. რა არის ეს არის საკუთარი თავის გაღმერთების განწირული მცდელობა. ღმერთთან დაკავშირებით ღმერთი არის ყოვლის შემძლე და არის ყოვლად ბრძენი და ამიტომაც რაღაცას აკეთებს და რაღაცას არა. მაგრამ ვინ იყო ის პირველი, ვინც თქვა, რომ მეც იგივე უფლებებით ვისარგებლებ? იობის წიგნში წერია სატანას სიტყვები. დავჯდები იმის ტახტზე და ვიქნები როგორც ის. ანუ ის, რომელიც არავისთან არ ათანხმებს არაფერს. ყველა დანარჩენს ღმერთის გარდა გვაკისრია ერთმანეთთან რაღაცეების შეთანხმება, აი ლოცვაშიც, კვერექსებში, წირვალოცვის დროს ხშირად ისმის, რომ თავნი ჩვენი და ურთიერთარს და ყოველი ცხოვრება ჩვენი ქრისტეს აღმერთსა შევედროთ. ანუ იქ ღვთისმშობელს, ზეციურძალებს ჩამოთვლილია ყველას, ვინც კი წმინდად იწოდება და ერთმანეთს შევავედროთ ჩვენი თავებიო. ანუ აქ ყოველთვის არის რაღაც საერთო კოლექტიურ ერთობლივ პასუხისმგებლობაზე საუბარი და თუ ჩვენ ეს დავივიწყეთ, რა თქმა უნდა, ანუ ეს არის უფლება, რომ ჩვენ ერთმანეთზე ვზრუნოთ. მოდით ესე ვთქვათ, მე უფლება მაქვს კახამ არ შემარცხვინოს. კახას უფლება აქვს, რომ მე არ შევარცხვინო, იმიტომ რომ ჩვენ ერთ სოციუმს, ერთ ერს, ერთ დიდ საეკლესიო ოჯახს და ასე შემდეგ ვეკუთვნით. ხომ, ამიტომაც მოდით ამ უფლების განხორციელებაში შევუწყოთ ერთმანეთს ხელი. ამაში დავეხმაროთ ერთმანეთს და ამითი მოვახერხებთ უკვე რომ ნამდვილად რაღაცნაირად მშვიდად ვიყოთ, იმიტომ რომ გვეცოდინება რომ ყველა თავის საქმეს აკეთებს. სიმშვიდე მოდის პასუხისმგებლობიდან. კი ბატონო, მამარჩილ, აი მნიშვნელოვანია ასევე ეკლესიის წიაღში რო გადავიდეთ ამ რეულის ნაწილზე, ხო? იმიტომ რომ დღეს ხშირად არის ამაზეც საუბარი, მოწრობიც აღნიშნავენ, ჩვენს ტექსტში ვისაუბრეთ, რომ ძალიან ხშირად ადამიანი თulis მრეულის წევრად თავს, დადის ეზიარება, ახსარებას ამბობს, მარხვას არაცდენს, მაგრამ შეიძლება რა თქვენ ბრძანეთ, აი რელიგიის არასწორი ახმა, არარელიგიურობა, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ეკლესიაში სიარული ძალიან ცდება ეკლესიის გულებს, ყოველ შემთხვევაში იმ მოძღვრებას, რასაც ჩვენ გვასწავლის ეკლესია და ქრისტიანობა. იქაც ირღვევა ხოლმე ეს თავისუფლების მომენტები. არასწორად არის ახმა ის, ხო? ძალიან ხშირად არის დაუშვათ რომ ვიღაცა თulis რომ იცი რა მე 10 წელია დავდივარ და შენ გუშინ მოხვედი და მე უფრო მეტი უფლება მაქვს აქ რომ ვიყოვით რა შენ თითქოს ეს რაღაცა მისაკუთრებაა და იქ მოუზომა ვიღაცა 10 წელს რომ მოვიდა რომ ეს შენი ადგილია და აქ შენ რაც გინდა აკეთე და ის რომ მოვა ჯერ ის არ არის თავისუფალი. ამის პრობლემა ალბათ თქვენ პავლეს სკოლის სიტყვები უნდა მოვიშველიოთ ისევ რომ ქრისტემ გაგათავისუფლად და ნუ მონებასა კვალად თავსიდეთ ანუ ისევ მონობაში ნუ შეყვალთ. რაც შეეხება სამრევლო ცხოვრებას, სამრევლო ცხოვრებაში ერთ-ერთი ყველაზე ხშირად ნახსენები ფრაზა ეს არის ხოლმე ეს თქვათ ის მორჩილება რომელსაც ძალიან ცუდად ახსენებენ როგორც წესი ამ ბოლო ხანებში. არა და ჩვენ უნდა ვიცოდეთ რომ ყველა სფეროს აქვს თავისი ტერმინოლოგია, თავისი ენა ასე ვთქვათ ხო? იმ მანქანის ხელოსნებს აქვს თავისი ენა, ექიმებს აქვს თავისი
თავისი ენა, იურისტებს აქვს თავისი ენა, ეკლესიასაც აქვს თავისი ენა, სადაც ესა თუ ის ტერმინი გარკვეული სიმძიმითაა დატვირთული და არა აუცილებელი იგივენაირი სიმძიმით იყოს სხვა სოციუმში, სხვა წრეში იგი აღმერთელი. ასე რომ საეკლესიო ყურით უნდა მოვისმინოთ ეს ყველაფერი. რაც შეეხება მორჩილებას, მორჩილება არასოდეს არ არის მონობა. პირიქით, მორჩილება არის სწორედ რომ თავისუფლება. და რატომ თავისუფლება? რა შემიძლია მე დაგიმორჩილოთ თქვენ? მხოლოდ ის, რასაც მე ვფლობ. რაღაცა თუ ჩემი არ არის, მე იმას თქვენ ვერ დაგიმორჩილებთ. ასე რომ იმდენად თავისუფალი ვარ მე, რამდენის დამორჩილებაც მე თქვენთვის შემიძლია. თუ მე სრულად შემიძლია დავემორჩილო ღვთისნებას, ესე იგი სრულად თავისუფალი ვარ. აი აქედან გამომდინარე, მორჩილება რეალურად, რომელიც ამ სოფლიური ყურისათვის გაიგება მონობად, რეალურად არის გზა წვრთნა თავისუფლებაში. რამდენად მეტად ვფლობ მე საკუთარ თავს, რაში შემიძლია ვიყო მორჩილი და რაში არ შემიძლია. მამა არჩილ, შეიძლება რომ ადამიანი თავისუფლებას დაიმონოს? არა. არ შეიძლება იმდენად უნდადეს თავისუფლება, რომ ქვეცნობიერში რაღაც წარმოიდგინოს და იმის მონა გახდეს. ნებისმიერი წარმოსახვა, ნებისმიერი რაღაც გაკერპება არის სრულ კერპის, სრულ ღმერთის შექმნა. ცნობილი სიტყვები, ქართული სიტყვები გავიხსენოთ, რუისურუნის ძეგლის წერიდან არავის ვეყმოთ, არც ავემონოთ, თვინიერ ღვთისა დამბადებელის. ასე რომ ერთი ღმერთის მონა შეიძლება ვიყოთ. სხვა შემთხვევაში მონა ადამიანი არ არის არსად და არავისი. და ღვთისმონობას არ ნიშნავს ოღონდ იმას, იმ მონას პირდაპირ გაგებით როგორც თავში. მონობას ღმერთი შვილობად და მემკვიდრეობად და ძეობად და პატივად აქცევს ხო. და სახარების წინაშე ხო ზოგწყინს ხოლმე მონა რატომ ქვია ხო ცოტა ძნელია ბატონო კახაბერ თქვა წარდგეთ და აი თქვენ რომ წარდგეთ ახლა ღვთის წინაშე 100 წლის მერე როცა ინებებს და უფალო აი მე ვარ ან სალოცავად როცა მიდიხართ უფალო აი მე ვარ წამყვანი მსახიობი წამყვანი არ ვარ მაგის ამბიცია. ხო აი ესე ხო ანუ ვამბობთ რომ ღმერთო მოვედი შენი უღირსი შვილი მოვედი ხო ამიტომაც არის ეს მონობა არა ის მონობა რომელსაც რაღაც ყიდიან არა პირდაპირ გაგებით არა მონა რომელსაც ყიდიან ვთქვათ არამედ მონა რომლისთვისაც უფალმა სისხლი დათხრია ავართ რა ეს საუბარია ჩვენ ვისმენთ უკვე საკმაოდ ვრცელი პერიოდია და რაღაც ბევრი კონტექსტი რომელიც თქვენ ახსენეთ მე მგონი მივყავართ ერთ თავარცოდვაზე როგორც ამბობენ რაღაც ფესი და ძირი ფესოთვის ეს არის ამპარტანება. ხო არ არის ხანდახან რომ ამპარტავებიდან გამომდინარე გონია რომ ჩვენ აი თავისუფლება ვართ რაც გვინდა ვაკეთოთ მე არავის მონა არა ვარ რატომ უნდა დავუხარო თავ ვინმეს ჩემ ქვეშ შევდოს რატომ უნდა დავუშვათ თავუთმო რაღაც ამპარტანება ხო არ იწევს ამ ყველაფერს და ისევ ამაყდებით რომ გვემართება ეს ჩვენ რომ აი ჩვენ შეგვიძლია რაც გვინდა ვაკეთოთ. თავი და თავია არა თუ იწევს არამედ სათავეა ამპარტავნება ურჩობისა და ისაც არის ურჩობა იქ აღარ არის უკვე თავისუფლება ანუ მე ვეღარ ვაკონტროლებ ვეღარ ვფლობ ჩემ თავს. და ყოლილი ვარ რაღაცას იქ სიბრაზეს, შურს, მრისხანებას, დიდების მოყარეობას, ბოღმას. რა ვიცი 1000 რაღაცას რის გამო შეიძლება ვიღაცას არ შევარგო არსებობა და ყოფნა და ბოღმის გამო საკუთარ ცხოვრებაც ვეღარ შევირგო, აი მუდმივად ვიღაცას უთვალთვალებდე, ვცდილობდე რაღაცაში გამოვიჭირო და ასე შემდეგ და მართლა ჩემი ცხოვრებაც მიდიოდეს რაღაცა 10 ჯერ ხო არ ცხოვრობ, ერთხელ ცხოვრობ, არა გააკეთე შენი პასუხისგებლობა, შენი მოვალეობა ადამიანო. იყავი მართლა თავისუფალი შენი ცხოვრებით წარდგები ღვთის წინაშე, სხვისი ცხოვრებით ხო არა რა. ამიტომაც დიდი მადლობა მამა არჩი, ძალიან ძველი თემაა, ძალიან საინტერესო და მადლობა რომ ამ პერიოდში რაღაც რაც ჩვენ ქონდა გარკვეული რაღაც სწორი კონტექსტიდან გამომდინარე ვისაუბრეთ, შევიცადეთ, უღრმესი მადლობა მოთმახნას რომ ჩვენ სწორი თავისუფლება შეგვეძლო და გვეცხოვროს თავისუფლად. ღვთისგან პირდაპირი მოწოდება, როგორ ფიქრობ თავისუფალი ხარ? გეტყვით ერთს მე. დიდი მადლობა შეგახსენეთ თავისუფლებაზე გვესაუბრებოდათ ეკანოზე არჩილ ხარჩიძე და ჩვენ თავისუფლად შეგვიძლია ახლა მოვისმენთ ლოცვა ღვთისადიდებელი და იქნება ამ ლოცვა მან ცოტა ხანი გვიშველოს და განგვან თავისუფლოს. ლოცვის შემდეგ მომდევნო სტუმრების დაგეგმდებით დავგალოდეთ. რომელი ხარ ცათა შინა, წმინდა იყავნ სახელი შენი, მოვედინ სუფევა შენი,
იყავ ნება შენი, ვით არცა ცათაშინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა. პური ჩვენი არსობისა, მომეც ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი, ვით არცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა და ნუ შემიყანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ მიხსნენ ჩვენ ბოროტისაგან. რამე თუ შენი არს სუფევა, ძალი და დიდება, მამისა, დაძისა და წმინდისა სულისა, აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. მიწყალე ღმერთო, დიდითა წყალობითა შენითა და მრავლითა მოწყალებითა შენითა ახოცე უჯულოებაი ჩემი. უფროს განბანე მე უჯულოებისა ჩემისაგან და ცოდვათა ჩემთაგან გამწმინდე მე. რამე თუ უჯულოებაი ჩემი მე უწყი და ცოდვაი ჩემი წინაშე ჩემსა არს მარადის. შენ მხოლოსა შეგცოდე და ბოროტი შენ წინაშე ვყავ, რათა განმართლე სიტყვათაგან შენთა და ზლოს ჯასა შენსა. რამე თუ ესერა უჯულოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშამე დედამან ჩემა. რამე თუ ესერა ჭეშმარიტება შეიყვარე, უჩინონი და დაფარულნი სიბნისა შენისანი გამომიცხადენ მე. მასხოვრო მე უსუბითა და განწმინდე მე. განბანო მე და უფროს თოვლისაგან სპეტაკნე, მასმინო მე გალობაი და სიხარული და იხარებდნენ ძვალნი დამდაბლებულნი. გარე მიაქციე პირი შენი ცოდვათა ჩემთაგან და ყოველი უჯულოებაი ჩემნი ახოცე. გული წმინდა დაბადე ჩემთანა ღმერთო და სული წრფელი განმიახლე გვამსა ჩემსა. ნუ განმაგდებ მე პირისა შენისაგან და სულსა წმინდასა შენსა ნუ მიმიღებ ჩემგან. მომეცმე სიხარული მაცხოვარებისა შენისა და სულითა მთავრობისათა დამამტკიცე მე. ვასწავლე უჯულოთა გზანი შენი და უღმრთონი შენ და მოიქცენ. მიხსენ მე სიცხთაგან ღმერთო, ღმერთო ცხოვრებისა ჩემისაო. იხარებდეს ენა ჩემი სიმართლესა შენსა, უფალო, ბაგენი ჩემნი აღახვენ და პირი ჩემი უთხრობდეს ქებულებასა შენსა. რამე თუ უკეთუმცა გენება, მსხვერპლი შემცა მეწირა, არამედ საკვერთხი არ აგთნდეს. მსხვერპლი ღმრთისა არს, სული შემოსრული, გული შემოსრული და დამდაბლებული ღმერთმან არა შეურაცხყოს. კეთილი უყვა უფალო ნებითა შენითა სიონსა და აღეშენენ ზღუდენი იერუსალიმისანი, მაშინ გთნდეს მსხვერპლი სიმართლისა შესაწირავი და ყოვლად დასაწველი, მაშინ შესწირნენ საკურთხეველსა შენსა ზედა ზვარაკნი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო ჩვენო, დიდება შენ და. ღვთისმშობელო ქალწულო გიხაროდენ, მიმადლებულო მარიამ უფალი შენთანა. კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის და კურთხეულ არს ნაყოფი მუცლისა შენისა, რამე თუ მაცხოვარე გვიშევ სულთა ჩვენთა. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. Amin.
დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, როგორც გადაცემის დასაწყისში დავაანონსეთ, 20 მარტს 15 საათზე გიორგი მთაწმიდელის სახელობის გალობის უმაღლეს სასწავლებელში ღია კარის დღე გაიმართება. უფრო ცალ თემაზე ჩვენი სტუმრები ისაუბრებენ უმაღლესი სასწავლებლის რექტორი არქიმედრიტი ივანე კიკვაძე და ამავე სასწავლებლის საეკლესიო მუსიკის კათედრის გამგე ქალბატონი თამარ ჩხეიძე. დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. მამა იანე, ვიდრე დავიწყებდეთ უშუალოდ ღია კარის დღეზე საუბარს, მოდით ცოტა შორიდან დავიწყოთ სასწავლებლის ისტორიით. როდის ვის მიერ დაარსდა ეს სასწავლებელი და რა არის მისი მთავარი მიზანი და მისია? საერთოდ ეს თემა საუკუნეების განმავლობაში აწუხებდა ჩვენს ქვეყანას, ეკლესიას და მომწიფდა ეკლესიის წიაღში აზრი იმისა, რომ აუცილებელი იყო დაარსებულიყო უმაღლესი სასწავლებელი საეკლესიო გალობისა, სადაც წარიმართებოდა როგორც სწავლება ყველა იმ დაგროვებული მასალისა, რომელიც არსებობდა, ასევე კვლევები საერთოდ გალობასთან დაკავშირებით. თქვენ მოგეხსენებათ, რომ დღეს ეს საკითხი მარტო საქართველოს ეკლესიაში არ დგას, ჩვენ კიდევ უფრო უკეთესად გვაქვს საქმე, ვიდრე ისეთ ცნობილ ერებს, რომლებიც საერთოდ ეკლესიის ცხოვრებით გამოირჩევიან, ეკლესიური ცხოვრებით გამოირჩევიან. აქედან გამომდინარე, მადლობა ღმერთს, რომ მომწიფდა უკვე აზრიცა და სურვილიც იმისა, რომ გახსნილიყო უმაღლესი სასწავლებელი, რომელიც პირდაპირ ორიენტირებული იქნებოდა ქართულ საეკლესიო გალობასთან. და აი, გარკვეული ჯგუფი მივედით უწმიდესთან და უნეტარესთან, ჩვენი აზრი მოვახსენეთ, მოგეხსენებათ უწმიდესიც დაინტერესებული იყო და ამაზე მას ბევრჯერ უსაუბრია. აქედან გამომდინარე, ყველაფერი მოდის მაინც უწმიდესიდან და უნეტარესიდან. და მან სიხარულით მიიღო ეს ყველაფერი, გვაკურთხა, დაგლოცა და სთხოვა ბატონ ვანო ჩხარტიშვილს, რომ მას იგი დავხმარებოდა და ამ საკითხისთვის მიექცია მას ის ყურადღება, რაც უზრუნველყოფდა ფინანსურად და ეკონომიურად ჩვენს განაწყვეტილებას. და მართლაც სიხარულით მიიღო ბატონმა ვანომ და რაც მან შემდგომ მოიმოქმედა სახეზე გვაქვს და დღეს გაგვაჩნია როგორც უნივერსიტეტი, ეს სახელი უწოდა უწმიდესმა და ჩვენც ვკარნიერდებით და ჩვენს სასწავლებელს, რადგან ის უმაღლესი სასწავლებელია, უწოდებთ უნივერსიტეტს. ეს იყო 12 წლის წინ, 2006 წელს უწმიდესის კურთხევით გაიხსნა ეს უნიკალური სასწავლებელი, რომელიც მე ვფიქრობ, ჯერჯერობით, ასე თავის დამოუკიდებელი მოცემულობით შეიძლება იყოს პირველი მთელს მსოფლიოში და ეს ყველაფერი დიდი გამოწვევის წინაშე გვაყენებს, დიდი პასუხისმგებლობის და ვცდილობთ, რომ არ ჩამოურჩეთ. რამდენი საფეხურია სწავლების მამა ივანე? საფეხურზე ისაუბრებს ნათია. მაშინ სანამ ქალბატონ ნათიასთან გადავკითხოთ, თქვენ მინდა კითხოთ, იმიტომ ნათია ბოდიშუხტი გადავკითხოთ, თქვენ მინდა კითხოთ, ბარემ ამ თემასთან დაკავშირებით, თქვენ ძალიან ბევრს მუშაობთ როგორც რექტორი და როგორც მოძღვარიც. რამდენად გამოიწვია ამ უნივერსიტეტმა ახალგაზრდობაში ამდენად გააჩინა ინტერესი გალობის, იმიტომ რომ ჩვენ ვხედავთ ძალიან ბევრ ახალგაზრდას, რომელიც თილობს შეისწავლოს გალობა, ლოტბარობა და მადლობა ღმერთს რეგიონებშიც კი უკვე რაღაცა ის ტაძრები, სადაც შეიძლება არ იყო გალობა, დღეს თქვენი უნივერსიტეტი ძალიან ეხმარება ეპარქიებსაც. თავიდან რა თქმა უნდა იყო სკეპტიციზმი საზოგადოებაში, რომ ჩვენ არ გაგვაჩნდა ის პოტენციალი, რომელიც შეძლებდა თუნდაც ამ ხელა ზღვა მასალის იმდენი მასალა
რთული თაროებზე, აი ეს ჩანაწერები მხედველობაში მაქვს ქორიძის, ხუნდაძის, კერესელიძის ამ დიდი ადამიანების მიერ დაგროვებული, რომ მართლაც თაობები ჭირდება, რომ ჩვენ ეს მასალა დავძლიოთ. თავიდან გაჩნდა აზრი ეჭვით იმისა, რომ აი ზალები, რომელიც არსებობდა ამის გარშემო, ვერ შეძლებდა ამ ყველაფრის დაძლევას, მაგრამ მადლობა უფალს. პირველსავე წელს გამოჩნდა, რა თქმა უნდა, გაღრმავდა შიშებიც, მაგრამ გამოჩნდა იმედიც, რომელმაც მართლა მოგცა ძალა იმისა, რომ ჩვენ შევჭიდებოდით ამ დიდ მასალებს და დღეს სწორედ ახალგაზრდები არიან ჩართულები, თათი ამაზე ისაუბრებს, სწორედ ახალგაზრდები არიან ჩართულები და უკვე მიმოედნენ მთელ ჩვენს ქვეყანას და სადღაც მთებში და მიუვალ ადგილებში ასწავლიან და ნერგავენ იმ კეთილ ჰანგებს, რომელიც გააჩნდია ქართულ საეკლესიო გალობას. რომლებიც ალბათ მივიწყებულიც იქნებოდა გარკვეულ წელს. რა თქმა უნდა. დიდი ბედნიერება, ხალხთან რა თქვენ კათედრიდან გვიგზავნებით, საინტერესოა პროგრამები და საფეხურები, რასაც მოიცავს უნივერსიტეტი. დიდი მადლობა მოწვევისთვის, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. ჩვენს უნივერსიტეტში ორ საფეხურად ხორციელდება სწავლება, გვაქვს საბაკალავრო და სამაგისტრო პროგრამა. მამა იოანემ ბრძანა, რომ გავკადნიერდით და უნივერსიტეტს ვუწოდებთ ჩვენს სასწავლებელს რეალურად თავისი სტატუსით და სახელმწიფო რეგულაციით ის მართლაც არის სასწავლო უნივერსიტეტის სტატუსის მატარებელი, ვინაიდან ჩვენთან ხორციელდება სამაგისტრო პროგრამაც და ქვეყანაში სამსაფეხურიანი სწავლება, სადაც დოქტორანტურის პროგრამაც არის, ის არის უნივერსიტეტი, ჩვენი სასწავლებელი კი არის სასწავლო უნივერსიტეტი მართლაც. საბაკალავრო პროგრამა უფრო მეტად ორიენტირებულია პრაქტიკოსი, მგალობელის, რეგენტის, ასე ვთქვათ, კადრის მომზადებაზე, ხოლო სამაგისტრო პროგრამაში კვლევითი კომპონენტიც შემოდის უკვე და სამაგისტრო პროგრამის მიზანი არის ქართული საეკლესიო გალობის სფეროში მკვლევარის მომზადება. პროგრამა, როგორც ბრძანა მამა იოანემ, 4 წლიანი არის და საბაკალავრო პროგრამა და მისი დასრულების შემდეგ ენიჭება საეკლესიო მუსიკის ბაკალავრის აკადემიური ხარისხი. რა არის ამ პროგრამის მიზანი? ამ პროგრამის უმთავრესი მიზანი გახლავთ საეკლესიო გუნდის გალობელის, რეგენტის მომზადება და უნდა აღინიშნოს, რომ ჩვენი კურსდამთავრებულების დასაქმების სფერო, რასაკვირველია, მთავარი დასაქმების ადგილი მათი არის ეკლესია მონასტრები, ეკლესია მონასტრის გუნდები, მაგრამ სასწავლო პროგრამის შინაარსიდან გამომდინარე, მათი დასაქმების არეალი სინამდვილეში არის ბევრად უფრო ფართო. მაგალითად, რას გულისხმობთ? მაგალითად გულისხმობ იმას, რომ ქართული ტრადიციული სამუსიკო შემსრულებლობის მიმართულებითაც შეუძლიათ მათ დასაქმდნენ და გარდა ამისა ჩვენ გვაქვს ძალიან საინტერესო კომპონენტი პროგრამაში, ეს არის ხმისჩამწერი სტუდია და სტუდიაში ისწავლება როგორც შემსრულებლების სტუდიაში ქცევის ნორმები, ასევე ამ ტექნიკასთან მუშაობის თავისებურებები, ჩანაწერების რედაქტირება, რაც მათი დასაქმების არეალს ძალიან ზრდის. ამ ტექნიკურ მედიაშიც აქვთ მათ საშუალება პროგრამის ფარგლებში შეძენილი ცოდნის კომპეტენციების გამო ისინი დასაქმდნენ აი ესეთი ტიპის დაწესებულებებში. ასევე მათი, ასე ვთქვათ, პროგრამის ფარგლებში მიღებული ცოდნა მათ საშუალებას აძლევს, რომ საშუალო საგანმანათლებლო რგოლშიც პოვონ რეალიზება მათ როგორც პედაგოგებმა. სხვათა შორის ჩვენი კურსდამთავრებულები, როგორც მამა იოანე ბრძანა, უკვე რეგიონებში მოღვაწეობენ, ისინი ამ თავის ცოდნას და გამოცდილებას გადასცემენ უკვე მომდევნო თაობას და მთავარი მიზანი ესეც არის, ხომ, ამ ტრადიციის გადაცემა. თქვენ საზღვარგარეთაც გავიდნენ თქვენი სტუდენტები და ძალიან დიდ საქმეს აკეთებენ ისინი ქართულ ჩვენს იქაურ ეპარქიებში და მღვდელმთავრებს ძალიან დიდი დახმარებას უწევთ. აბსოლუტურად მართალი ბრძანდებით, არა საქართველოს ფარგლებს გარეთ გასცდა
ჩვენი კურსდამთავრებულების, ასე ვთქვათ, გამოცდილების გაზიარება. დახმარება. სხვა ღონისძიებები თუ ტარდება ახალგაზრდებისთვის, გარდა ამ პროგრამებისა, რაც თქვენ ჩამოთვალეთ? დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის. ჩვენ მიგვაჩნია, რომ ჩვენი პროგრამა, მისი სავალდებულო კომპონენტები არის წარმატებული და წარმატებაში არ გულისხმობ მხოლოდ პროგრამის სტრუქტურას, შინაარს, სასწავლო კურსების ერთობლიობას, არამედ დამეთანხმებით ალბათ, რომ პროგრამის წარმატებისთვის ეს არ არის მთავარი. აკადემიური პერსონალი, რომელიც ჩვენთან არის დასაქმებული და მატერიალურ-ტექნიკური ბაზა, ხომ? ჩვენს სასწავლებელში, აი თამამად შემიძლია აღვნიშნო, რომ ამ სფეროში მოღვაწე დარგის საუკეთესო სპეციალისტები ჩვენი სასწავლებლის ფარგლებს გარეთ არ არიან. ვიდრე გადავალთ თქვენს შეკითხვაზე, თუ არის საშუალება, რამდენიმე სიტყვით მოგახსენებთ. სწავლება ჩვენთან ხორციელდება სახელოსნოებში, გვაქვს როგორც ვაჟთა სახელოსნო, ასევე ქალთა სახელოსნო და ეს ხაზგასმით მინდა აღვნიშნო, რომ ესეც ერთ-ერთი ჩვენი წარმატებული ნაბიჯია, რომ ქალთა სწავლებაც ხორციელდება ჩვენთან და გალობის ტრადიციის, ასე ვთქვათ, განვითარება ამ მიმართულებითაც ხორციელდება. სახელოსნოებში ხშირად მოვისმინოთ ხოლმე ეს გალობა, იმიტომ რომ ჩვენ შენობაში ერთი სართულით ზევით მეცადინეობა. გოგონები ინტერესდებიან, საინტერესო მარტი აქტიურობა როგორია? ძალიან, იცით, აი მამა იონეს ნებაც სურვილი იყო, რომ მამაში მისი სერიოზული ხელშეწყობა იყო, რომ ეს მიმართულებაც განვითარებულიყო ჩვენთან. მამა იონე, რაც შეეხება უშუალოდ ღია კარის დღეს, დაინტერესებულ ადამიანებს რისი მოსმენის და ნახვის საშუალება ექნებათ ამ დღეს? საერთოდ ღია კარის დღე ეს აპრობირებული თემაა ნებისმიერი უმაღლესი სასწავლებლისთვის, თუ მათ განვითარების სურვილი აქვს და უნდათ რომ რაღაც სრულყოფილების სახე გააჩნდეს ნებისმიერ სასწავლებელს რა ტიტულსაც არ უნდა ატარებდეს და რა თქმა უნდა ჩვენთვისაც ეს არის მიღებული ფორმა და ჩვენ ძალიან ბევრი რამეში გვეხმარება. ჩვენ პირდაპირ ვესაუბრებით საზოგადოებას, არაფერს არ უმალავთ. მოდიან სტუდენტებიც, პედაგოგებიც და ნებისმიერ სურვილს შეუძლია დასწრება. დიახ, რა თქმა უნდა, ეს არის უმთავრესი პრინციპი საერთოდ ღია კარის დღის ადამიანს, რომელსაც აინტერესებს, თქვა, ასეთი თემის გარშემო საკითხის მოსმენა, ჩვენ ცდილობთ, რომ ყოველგვარი შელამაზების გარეშე, ყოველგვარი რაღაც ვაჩვენოთ ის, რაც არ რეალური შენიშნებს, ისმევა შეკითხვები, ვცემთ პასუხს და რა თქმა უნდა, ითვალისწინებთ. ეს უკვე იძლევა ჩვენთვის იმ ნაყოფს, რაც უნდა მოვიმკოთ ალბათ მომავალში. მამა იონე, როგორ უნდა მოხდეს ადამიანი, გალობით დაინტერესებული ადამიანი თქვენ სასწავლებელში? ჭირდება მას რაიმე საბაზისო განათლება? მუსიკალური კუთხით. აუცილებელია. უსმენო ვერ მოხდება. ელემენტარულს გეტყვით, რომელსაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. დღეს ნოტების გარეშე ჩვენ ვერ გავალთ. ეგ კი არა, ჩვენ წინაპრებს იცით, გააჩნდათ სანოტო სისტემა არ იყო მაშინ, მაგრამ სამაგიეროდ იყო ნევნების სახით ნიშნები, რომლის ცოდნა მოეთხოვებოდა ყველა მუსიკოს. აქედან გამომდინარე, უპირველესი ის რაც საჭიროა, აუცილებლად უნდა იცოდეს სანოტო სისტემის თელი. გამოცდები თუ ბარდება დაუშვათ სპეციალური და აერონული თუ საჭირო თუ პირდაპირ თქვენთან ბარდება გამოცდები? არის ეროვნული გამოცდებიდანაც საერთოა და ამავე დროს რა თქმა უნდა ჩვენ გვაქვს შიდა ჩვენი სახელი. და მამა იონე, რამდენადაც ვიცი, ფონდი ქართული გალობაც კავშირშია თქვენ სასწავლებელთან და საინტერესოა რა დახმარებას გიწევთ ეს ფონდი თქვენ? საერთოდ მოგეხსენებათ, რომ ფონდები არსებობს იმისთვის, რომ რაც შეიძლება დიდი პოპულარიზაცია გაუწიოს იმ თემებს, ვინც ჩართულია ამ ფონდებში და აქედან გამომდინარე, მადლობა ღმერთს, რომ ფონდი გალობა მარტო ჩვენ არ გვეხმარება და ჩვენს მათ ინტერესებს მარტო ჩვენი სფერო არ მოიცავს, ეხმარება ძალიან ბევრ
დაინტერესებულ ადამიანს, ვინც შეზღუდულია იმ მხრივ, რომ ფინანსები მოიძიოს და ვერ აღწევენ იმ მიზანს, რაც ჩაფიქრებული აქვს, ამ შემთხვევაში ფონდი გალობა გვერდით დგას და გვერდით დგას, რა თქმა უნდა, უპირველეს ყოვლისა ჩვენთან, გვეხმარება სტუდენტების თუნდაც გაშვებაში, ახლა ამერიკაში ბრძანდებოდნენ თქვენ ახსენეთ ქათიასთან საუბარში, ძალიან დიდი ფუფუნება. აფინანსებენ სტუდენტებს, რომლებიც წავიდნენ რეგიონებში, სადაც ეპარქიებს არ აქვს საშუალება, რომ დააფინანსონ ლოტვარები და რეგენტები და მათ სამოქმედო არეალს, რა თქმა უნდა, უამრავი დაინტერესებული ადამიანის სრულიად კარგია. თქვენ ბრძანეთ მამა ივანე ამერიკაში ვიზიტი თქვენი სტუდენტები და ძალიან ხშირია, როცა სხვადასხვა ქვეყნებში მიდიან ხოლმე საერთაშორისო ურთიერთობებს მენა გითხოთ, რა გამოცდილება ეს და რამდენად ხშირია ესეთი გასვლები? ფონდის ასე ვთქვათ დახმარების ხაზს გავაგრძელებ, იმიტომ რომ ფონდი ქართული გალობა არის ჩვენი მთავარი დონორი. უცხოეთთან ურთიერთობების ნაწილშიც ფონდის ფინანსური მხარდაჭერით ხორციელდება და ორგანიზებით ქვეყნის ფარგლებს გარეთ ჩვენი კულტურის გატანა, ჩვენი სტუდენტების საშემსრულებლო აკადემიური დონის წარმოჩენა. თქვენ ამერიკა ახსენეთ, სადაც გაცვლითი პროგრამით იმყოფებოდა ჩვენი სტუდენტური გუნდი. გარდა ამისა, ფონდის ხელშეწყობით ჩვენი სტუდენტური გუნდი მონაწილეობს სხვადასხვა ფესტივალებში, კონკურსებში და ამას გარდა ერთი სიტყვით რომ ვთქვათ, ინტერნაციონალიზაციის კომპონენტიც საკმაოდ აქტიურად არის ჩვენ სასწავლებელში წამოწეული. აქვე მინდა აღვნიშნო ფონდის დახმარება და მათი ინიციატივა სასწავლო რესურსის შექმნის ხელშეწყობაში. ფონდის დახმარებით ჩვენი სასწავლებლის აკადემიური პერსონალი ქმნის სწორედ სასწავლო კურსებიდან გამომდინარე სახელმძღვანელოებს ქართულ ენაზე. ეს დამეთანხმებით ძალიან მნიშვნელოვანი არის პროგრამის განხორციელებისთვის, მისი წარმატებისთვის. მამა ივანე ბრძანა და მეც გავაგრძელებ, დავამატებ, რომ ფონდის მხარდაჭერით ხორციელდება სხვადასხვა აქტივობები სტუდენტური, რაც მოგახსენეთ იმის გარდა, მაგალითად სტუდენტების დასაქმების პროგრამა, სადაც ეპარქიებში წარგზავნილნი არიან ჩვენი სტუდენტები და ასევე ხანმოკლე ექსპედიციების დაფინანსებაც მათი ხელშეწყობით ხორციელდება. მათ გარეშე რასაკვირველია ჩვენ საქართველოს საპატრიარქოს ასე ვთქვათ დაფინანსების ქვეშ ვიმყოფებით, მათი მხარდაჭერაც არის ძალიან სერიოზული, მაგრამ ფონდი ძალიან დიდ დახმარებას გვიწევს. მადლობას გადაგიხდით. კიდევ ერთხელ შევახსენებთ ჩვენს ტელემაყურებელს, რომ ღია კარის დღე გაიმართება 20 მარტს 15 საათზე და ნებისმიერ მსურველს შეუძლია რომ დაესწროს და გაიცნოს ამ სასწავლებლოში თუ რა ხდება, როგორ ხდება დასვას კითხვები და მიიღოს შესაბამისი პასუხები. ჩვენი სტუმრები გახდნენ არქიმანდრიტი ივანე იკოძე და გალბატონი თამარჩხეიძე. გუშინ შოთანიშნიანიძეს 90 წელი შეუსრულდებოდა ამ თემასთან დაკავშირებით სიუჟეტი ჩვენმა ჟურნალისტმა ელენე ვარდაჭორიამ მომზადდა. ნახოთ სიუჟეტით და სიუჟეტის შემდგომ უკვე სტუმართან ერთად განვაგრძობთ პოეტის საუბარს. უკვე 20 წელია ნიშნიანიძეების ოჯახში 18 მარტის დილა ასე იწყება. ტრადიცია არც წელს დარღვეულა და დიდუბის მწერალთა და საზოგადო მოღვაწეთა პანთეონში პოეტ შოთა ნიშნიანიძის საფლავთან დღესაც ხალხმრავლობაა. ხელოვანს დაბადებიდან 90 წელი შეუსრულდებოდა. საიუბილეო თარიღთან დაკავშირებით პოეტის ოჯახის წევრები, მეგობრები და კოლეგები მისი ხსოვნის პატივსაცემად შეიკრიბნენ. შოთა ნიშნიანიძის მეუღლე თამარ ჩიჯავაძე თანაცხოვრების 43 წელს იხსენებს და როგორც ამბობს პოეტის ლექსის პირველი მკითხველიცა და შემფასებელიც თავად იყო. ოთის მაკითხებდა პირველად და თვითონ იცოდა ხოლმე თქვა რაც არ მოგეწონება წაშალე ამოიღე და ეხლა რო ვიხსენებ ძალიან გული მწყდება რომ ზოგიერთი შემენახა ნეტა ის ამოღებული სტრიქონები და ქონოდა ისეთი კარგი იყო ისინი. საკუთარი დაბადების დღის აღნიშვნა და საიუბილეო თარიღები თავად არხიბლავდა. ყურადღებიანი მეუღლე, მზრუნველი მამა, ასე ახასიათებენ შოთა ნიშნიანიძეს მისი ოჯახის წევრები. მეგობრები კი მისი ხასიათისა და ბუნების განსაკუთრებულობაზე საუბრობენ.
თავისდაბადების დღის აღნიშვნა არ უყვარდა, იცოდა ხოლმე თქმა, რომ დავიბადო თორე ახლა მეც ვიღაც დავიბადო ეტყოდა ხოლმე და არ უყვარდა. ოჯახში იყო განსხვავებული ვიდრე გარეთ. გარეთ უფრო რაღაცა გოროზი და ისეთი შეხედულება ქონდა, ოჯახში ძალიან რბილი და ძალიან მოსიყვარულე მამა და ბაბუა რაც თავარია. მამა ძალიან თბილი. მიუხედავად იმისა, რომ ვიზუალურად მკაცრი გარეგნობა ქონდა, ორ სიტყვაშიც იგრძნობდი რაოდენ თბილი მამა იყო. მისი შემოქმედება ეს საქართველოს მისდევს როგორც მარადიული მეგზური. გავა წლები, გავა საუკუნეც ის დარჩება საქართველოს ისტორიას, ქართულ პოეზიას. მე ვამაყობ, რომ ისი უმცროსი მეგობარი მერქვა. შოთა იყო განსაკუთრებული ტალანტის მქონე პოეტი. იყო არაჩვეულებრივი მეგობარი და იმდენად მეგობრობდა ჩემ შვილებთან, რომ ჩემმა შვილებმა მას დაარქვეს წიქარა და რადგანაც ლექსი აქვს თვითონ წიქარაზე დაწერილი, დაარქვეს წიქარა. აღრემც ვალმოხდილ ნაჯაფარ ბებერქეთს ვენად სვალები სულ ნაღულიანი რადაგავს ჯიღა საცერა თვალები. პირველი პოეტური კრებული სახელწოდებით მე და შენ 1956 წელს გამოსცა. იმ პერიოდიდან მოყოლებული პოეტის არაერთი წიგნი დაიბეჭდა და მკითხველთა ფართო საზოგადოების დიდი სიყვარული და პატივისცემას დაიმსახურა. ნაყოფიერი ლიტერატურული და საზოგადოებრივი მოღვაწეობისთვის პოეტი შოთა რუსთაველის და გალაქტიონ ტაბიძის პრემიების ლაურეატი გახდა. შოთა ნიშნიანიძე 1999 წელს გარდაიცვალა. აღსანიშნავია, რომ მისი 90 წლის იუბილესთან დაკავშირებით საქართველოს მწერალთა კავშირი სხვადასხვა ღონისძიებას გეგმავს. თემაზე საუბარს ვაგრძელებთ პოეტ შოთა ნიშნიანიძეზე საუბარს, მისი მეგობარი და ძალიან ბევრი რამის განხსენებელი, ბატონი ბაგურკულოა, საქართველოს საპატრიარქოს სოფლის მეურნეობის განვითარების ცენტრის ხელმძღვანელი. ბატონ ბაგურ, დილომშვიდობისა. თქვენ პირადად იცნობთ ბატონ შოთას, გქონათ მეგობრული ურთიერთობა და კიდევ სხვა ბევრი გადაკვეთის წერტილი. როგორ გაიხსენებთ მას და რა შეიძლება ვთქვათ გარდა იმისა, რაც ბუნებრივია, ბევრმა შეიძლება იცის, იმიტომ რომ ერთ-ერთი საყვარელი პოეტია ჩვენი საზოგადოების. დიდი მადლობა თქვენ დაწყებამდე განაცხადეთ, რომ მისაღებ გამოცდებზე გამოგადგათ მისი ლექსი და ჩაირიცხეთ. ხო, პარალელურად საუბრობდით, სიუჟეტი რო გადიოდა. და რომ უნივერსიტეტში ჩაირიცხეთ და რამდენ ადამიანს გაუხსნა შოთას პოეზიამ გზა, ეს მილიონობით ადამიანია, იმიტომ რომ მე ბატონ შოთასთან ერთად მოვლილი მაქვს საქართველოს. და მინახავს რიგითი ადამიანების დამოკიდებულება მისადმი. რა კაი დრო იყო, როცა უყვარდათ პოეზია. იცოდნენ კითხულობდნენ ლექსები, ზებრად იცოდნენ და სულად მოვლენილმა ხალხმა სხვათა შორის, მაგალითად ფოჩი პალესნომის ტბაზე პატარა ჯერგვალი იყო იქ. გავათენეთ დილამდე და დავანახეთ ბატონ შოთას, რომ მის პოეზიას იცნობენ არა ფილოლოგები, არა პოეტები, არა მწერლები, არამედ იცნობენ გემსაშენი ქარხნის სამყროს უფროსი, შედუღების ოსტატი, შერეული ნაოსნობის კაპიტანი, სრულიად მოულოდნელი ხალხი, ინჟინერები და ასე შემდეგ. როგორ გაახარებდა ეს ფაქტი წარმომიდგენილი? ნუ ახლა მე გეტყვი თქვენ, ნუ ახლა ჯერ ერთი დავიწყოთ იქიდან, რომ გემივით კაცი იყო ცხონებული, ეს მისი სიტყვებია, რომ შემოვიდა და გეგონებოდა დიდი სამკუთხედი მოდიოდა, წყალბურთელი, ზარმაზარი ესეთი აღნაგობით. ვერაფრით ვერ იფიქრებდით, ვერც თქვენ და ვერც მნახველი, რომ მის სულში ესეთი ნაზი ხვეულები იყო და ასეთი ხრმად ჩამწვდომი იყო ადამიანის სულს. უბრალოდ ის მოაზროვნე იყო. მე არ ვიცი ახლა რომელი წინ რას უსწრებს პოეზიაში აზროვნება თუ პოეტური ნიჭი და ეციური მადლი და მერე იწყება აზროვნება, ამას მე ვერ დავადგენ. არ ვარ ამის პროფესიონალი, მაგრამ შოთაში იყო განსაცვიფრებელი წდომა, მას თვალები ხარივი თვალები ჰქონდა. და ადამიანს რო უყურებდა გამჭოლავი იყო მისი მზერა და მე როცა წაიკითხავდი მის ნაწერებს, აი გაიკვირდებოდათ გუშინ გავიხსენე დედამ დამირეკა სოფლიდან და მითხრა რომ შვილო ვინ არის ეს ადამიანი რომ ჩემსავით გიცნობს. ერთი ლექსი გამოგვეყდა იადონის სიკვდილი ქვია, იმას აღარ დაუბრუნდები მეტი. იგი პოეზიისათვის და პოეტისათვის მაინც არ იყო იქნები იმ ასეულში, რომელიც აგერ მიკავია ხელში მისი წარწერით. როდის შეარჩიეს ამ საინტერესო. ეს 100 ლექსი მან ამოარჩია
1993 წლის ბოლოს 94 წელს წამიწერა და მომცა. ეს რა წლებია და რა თვეებია ხო იცით თქვენ? საქართველოს ისტორიაში როგორი უმძიმესი დროა მოწყდა აფხაზეთი, ძმათამკვლელი ომია ქუჩაში და ეს როგორც ყუმბარა ისეა დატენილი შოთას პოეზიით, სადაც ჩანს თუ როგორ ველურად ვიქცევით ჩვენ ქართველები, როგორ არასწორად ვიქცევით ერთმანეთს და ასე შემდეგ ახალგაზრდობა როგორ არასწორი გზით წავიდა. და მინდა ვთქვა მაინც უმთავრესი დღეს როცა მისი გახსენება 91 წლის თავია უნდა თქვა განსაცვიფრებელი რამ როცა ძმათამკვლელი ომი დაიწყო ამას რა ქვია არც ვიცი ომი არც ყოფილა ეს ალბათ არც სამოქალაქო ომი არ ყოფილა ეს მე პრინციპულობით უნდა ვთქვა ეს არ იყო სამოქალაქო ომი ეს სხვა რამე იყო მას შეფასება ჩვენ მოგვიანებით მივეცით ისევ ბატონიშოთას დახმარებით მაგრამ ახლა ვიგეტყვით ბატონიშოთა არ დადგა არც ერთ და არც მეორე მხარეს. ეს იყო ერთადერთი სწორი იდეურად, პოლიტიკურად, აცურად მამულიშვილად. იგი ჩადგა ძმებს შორის შუაში. არც ერთი მხარე დაიჭირა, არც მეორე. რამდენი ვერ მიხვდა ამას. რამდენმა ჩვენმა ინტელიგენტმა აიღო ხელში ავტომატი და ირბინა ქუჩებში. და ესროლა თავგამეტებით თავის თანამოძმეს. აი რას ნიშნავს აზროვნება ამის თქმა მინდა მე და მის პოეზიას რო აიღებთ ხელში და რო წაიკითხავთ თქვენ მან დაინახავთ რითი იკვებებოდა ეს აზროვნება ამიტომ აი მე ხედავთ მაინც ოპერაციას ვაძლევ ზეციურ ნიჭს იქიდან მოსულ რაღაც არაჩვეულებრივ სიგნალებს რომელსაც ღებულობს ადამიანი და მერე იბადება დიდი პოეზია აბა როგორ გინდათ ახლა გალაქტიონს ვერც აგმით ვერაფრით ვერც ერთ ენაზე ვერც აგმით ხანდახან აზრით შეიძლება მის ლექსებში თითქოს ვერ იპოვო, მაგრამ შედევრია და რა უნდა უყო ამ შედევრს. აი იმეორებ და მე ხა შემიძლია ზეპირავ თქვა ბევრი რამე თვითონ შოთას პოეზიიდან. ეს განგების ნებაა. ჩვენ ახლა ერთსულოვნებაში ვართ და მე წავიკითხავ 94 წელს მის წამძღვანებულ პირველი პირდაპირ 100 ლექსიდან პირველი ხო გახსოვთ რომ ეს ის დრო არ არის ჯერ როცა ჩვენ მივედით თვითონ დაძართან უფალო შეგვიწყალე ცოდვილნიც უცოდვენიც დიდებიც პატარებით ვაიმე ქართველების შევიცვალეთ ბევრივად ტახტრევანით სატარები მიაღწიეთ ყურადღება ესე იგი ინვალიდები ესენ ჭარბობენ ნუ დაგჯის სიმცირით მწიროვნებით შვილები გამიზარდე დემეტრე ცოტნეებად ნინო და გიორგი მყავს ნათლია მირონები უფალო შეგვიწყალე და ბნელია ნათვალე უფალო შეგვიწყალენ დიდებიც პატარებიც არც ისე პატარაა ჩვენი საქართველო არც ისე საწყალია და ხელით სატარები ახლა ამის გაგრძელება შეიძლება შენ საით პატარა ცოტნები ჯოს სენ სადღა პაცი ამორძალო ამ გრიღავს როგორ გამოგლიჯოთ ამ სიტყვით როგორ გამოგძალოთ ეს არის ქუჩაში ამხედრებული ჩვენი მიწასყრის პატარები რომლებიც ერთმანეთისკენ იწევიან გამეტებით. ამ დროს დღას შოთა და ამბობს ასე გამეტებით იქნება არ ვებრძოლოთ ერთმანეთისკენ თავი შევიკავოთ. და ამ დროს მას ჩვენ ვირჩევთ ცოტნედადიანი საზოგადოების ხელმძღვანელად. არ უნდა არაფერი ხელმძღვანელობა, იმიტომ მისი პოეზია ყუმბარასავითაა დატენილი იმ პოეტების კილვით, ვინც პრეზიდენტებში ზის, ვინც ორდენ მედლებს ესწრაფვის, ვინც უნდა ყველაფერი მოიპოვოს. ერთი კომიკური ამბავი უნდა გითხრათ, ერთსახიან ბინაში ცხოვრობს ამ ხელა კაცი. მეუღლესთან და შვილთან ერთად. და განაწილებაა და უთხრეს ბატონიშოთა ვერ მოგცემთ ბინას, იმიტომ რომ დაასახელის გვარი სახელი არ მინდა თქვა, ის გიჟიაო დაგვაქცევს იმას რომ არ მივცეთო. დილით თურმე მეუღლე უყურებს, შოთა გამოსულია შორტიკით, ხელსახვევია გაკეთებული და ეხლა და უნდა წავიდე ბინა თუ გინდა თუ უნდა წავიდე გიჟი უნდა გთამაშო. შოთას კილვისაგან იყო და ვერსად ვერ ვირჩევთ. თქვენ წარმოიდგინეთ, იუბილეც ვერ გადავახადეთ. ახლა მასი დათერხილი ვარ აიყო. 65 წლის თავზე თქვა 5 წელი დამჭა სიცოცხლე და მომიარეთო. 70-ის რო გახდა მარტის თვეში, აი 18-ში. შევიკრიბე და რო დაინახა საიუბილეო საღამოა გაგვეპარა. ეროვნული თანხმობის დარბაზი რო შევქმნით და თავმჯდომარედ რო ავირჩიეთ, რო შემოვიდა, არ დაждდა თავში არაფრით. ეს რა გამოდგა, იცით ესა გამოდგა არა თამაში. ეს ამოდა შინაგანი წინააღმდეგობა. პოეტს რაც უნდა სავარძლები მოლეს რაც უნდა და ამდენი ლექსი ამაზე მიწვენ. რო ვეხვეწეთ რომ თქვენ გჭირდებით ეროვნული თანხმობის დარბაზის თავმჯდომარედ, იმიტომ რომ
აქ მხედრიონიზის, აქ მოგადაკავშირიზის, აქ ვინც გუში ერთმანეთს მრგვალი მაგიდები ორი. არ ვიცი ეს ისი თუ არა თქვენ ჟურნალისტთა კავშირში. სხვა თემაა ეს. არა, იქ შოთაზის. ხო, არა, ჩამოთვალე. შოთაზის. იქ შოთას სიტყვა, როგორც ტყია ის ეჭრის რატომ? ვერც ერთი ვერ ეტყვის, რომ შოთას ადმე შეეშალა. სუბტეკაცია. დიდი სიყვარულით ორივე მხარეს წერა. რა თქმა უნდა. ჩვენ დიდი ძალა მოგცა ამან. და მერე გადის ეს საკითხი, ეროვნთანხმობიდან გადის სესიაზე და დასახვრედად განწერულ ბიჭებს სამშობლოს ღალატს უხსნით ჩვენ. ეს არ არის თამაში. მხოლოდ ლოზუნგები არ არის. თუმცა ედვარდი როგორც პოლიტიკოსი აგვისტოდან ამას გადაიტანს აპრილში, მაგრამ იტყვის ამას, რომ ეროვნთანხმობის დარბაზმა ქნა ეს, რომ იგივე ჩვენი ძიძიგური დასახვრედებში იჯდა. სამშობლოს ღალატი ქონდა მას, მაგრამ როცა ჩვენ შევაფასეთ ის როგორც გადატრიალება, მაშინ აღმოჩნდა რომ ეს ბიჭები კანონს არ არღვევდნენ, ქვეყანას არ ღალატობდნენ, ისინი კანონიერ ხელისუფლების ხარდამჭერები იყვნენ და დახვრეტის მოხლი მოეხსნა. ცხადია სხვა დანაშაულები. თუ რამე ქონდა დაურჩათ, მაგრამ დიდი ამოსუნთქვა იყო. ჩვენ წავედით ერთმანეთისკენ მაშინ. და დღეს როცა ჩვენ შოთას ვახსენებთ 90 წლის თავზე, ეს მინდოდა რომ გაეგო საქართველოს. არ იყო თელი საქართველოს ბრმა, არ იყო თელი საქართველოს ყრუ შემოძრბასა. გადახვდა თავს ჩვენ და სიმხდალით არ დაგვიკარგავს აფხაზეთი. ხარო შეიძლება ორი სიტყვა არ თქვა აფხაზეთზე. აქ დიმა ჯაიანის სონაც არის დღეს ამით. გახსოვთ როგორც სულსა და გულს დებდა ის შოთას ლექსში. რა ფრაზაა ეს არაჩვეულებრივი ფასა, როცა ამბობს რომ აფხაზეთო, ჩემო ძიძავ, ჩემო გამდელო, ამოძალი ხარ კართ მოჭრილო საქართველოს. როდის თქვა ეს მან? როცა ჯერ აფხაზეთი ჩვენია, როცა ჩვენ ვლაღობთ ჯერ კიდე და გონია რომ ასე იქნება ყველაფერი. შოთა როდის გვარტყილებს და როგორ ითარგმნა ეს აფხაზურად მოგეხსენებათ მე მაშინ აფხაზეთში ვცხოვრობ. ტიროდა აფხაზი კაცი ამ სიტყვების გაგონებაზე. ის მაშინ გონია იარაღს ხელს ვერ მოკიდებდა ჩვენ წინააღმდეგ. როცა ეს გაისმოდა ჰაერში. აფხაზური მე არ ვიცი სამწუხაროდ, მაგრამ ეთყობა ითარგმნებოდა კარგად თარბები და ესენი თარგმნიდან და იმად გულამდე აღწევდა ეს. არაჩვეულებრივი სიტყვები, არაჩვეულებრივი მიმართვები. ყველას გონია რომ მარტო ეს ლექსი დაწერა მან აფხაზეთზე. არაჩვეულებრივი თელი სერია. ნუ სამეგრელოზე რო არაფერი არ ვთქვა. დიახ, რუსუდანი შეგვიძლია. არა. არ შეგაწყვეტინებ კახამიდი. მე გითხოვში, იმიტომ რომ ორჯერ დაიწყე და შენ გაძლევ ასპარეზს. ბატონო ბაკურ, მაინტერესებს თქვენ აღნიშნეთ რომ იმდენად თამდაბალი ადამიანი იყო, არ უყვარდა თავის გამოჩენა, თუმცა ეხლა როდესაც ის ჩვენს გვერდით აღარ არის, როგორ აღინიშნება, როცა მას არ შეუძლია წინააღმდეგობის გაწევა, როგორ აღნიშნავთ თქვენ შოთა ნიშნიანიძის როგორც მას გაუხარდებოდა. თამდაბლურად. როგორც მას გაუხარდებოდა, ესე იგი გუშინ დაიბადა მოგეხსენებათ 90 შესულდა 23 ივლისს გარდაიცვალა. 71 რო არ იქნებოდა იცოდა ის იყო კიბოთიავად. და იწვა საავადმყოფოში და წერილი გამომატანა შევარდნაძე და რა თხოვა იცით ცოტნე დადიანი ძეგლი გამოტანილი გადაწყვეტილება და დადგითო სიკვდილის წინ ეს ითხოვა. გზა საინტერესო საერთოდ. არც ბინა უთხოვი არც მანქანა არც დანატოვარი რაიმე ისეთი. ხო და რო წაიკითხა რა არის ეს რომ რატო წერს ასევდიან განწერულია მოთხარ ვერაფერი ვერ უშვა. არსებობს ადამიანი რომ არ შეგზრას ამან და ხა თქვენი შეკითხვა რო არ გამექცეს მე მაისში ატარებს წერალთა კავშირი ასე გადაიტანეს ახლა მარხვა ერთმანეთს ემთხოვა ბევრი რამე და მაისში საქართველოში ჩატარდება ეს ოღონდ ჩატარდება არა მხოლოდ თბილისში იქაც ჩატარდება სადაც ის უყვარდა ძალიან დაუვიწყარი საღამოებია ჩანატარები საქართველოს თელ რეგიონებში თელავში ზუგდიდში ქუთაისში პოჭი რა ვიცი სადგა გორში როგორი იყო პირად ურთიერთობებში გარდა იმ დაუშვათ ღირსებების, რაც თქვენ ჩამოთვალეთ სამშობლოს მიმართ, საზოგადოების მიმართ და მისი ფუნქცია და როლი თქვენ გარკვეულწილად ახსენეთ. ზოგადად აი ჩვეულებრივ ურთიერთობაში, ყოველდღიურ ურთიერთობაში, შესაძლოა სუფრასთან, აი როგორი იყო, როგორ გაიხსენებათ? უსაყვარლეს ადამიანი. ხარიცი ხარა თქვენ ბაზნო გამოსაჭაგიბარებიათ და ახლა ეს ვეღარა როგორ შემოიყვანა მან ქართულ პოეზიაში ხარი. კი ბატონო. მე ვარ მისანი ხარიცი ხარა. ესე იგი თვითონ იყო ამის განსახიერება. დინჯი მშვიდი და მე როგორ სღაპრიდან მისთვის გამოვიპარე რომ გემსახურო და გიერთგულ. კი ბატონო. სღაპრიდან იყო გამოპარული და ემსახურა საქართველოსთვის. არაჩვეულებრივ ხმას არ იღებდა საერთოდ. დიდი ბავშვი გეგონებოდა, ძალიან დიდი ბავშვი. მაგრამ ძალიან დიდი სიყვარულის მატარებელი გულში.
არაჩვეულებრივი ურთიერთობისთვის იყო გაჩენილი ამ ქვეყანაზე. მოგეხსენებათ წელთა კავშირის თავმჯდომარე დაირჩიეს. ძალიან არ უნდა ეს. 2 წელიწადი გაძლო. ეს შემოლეკვება რო უწოდა ირაკლი აბაშიძემ პოეტების შურს ეს იცოდა მან. მითხრა არა ვარ ორგანიზატორი, მე გამოცდილება არ მაქვს. მაგრამ როგორი ბედნიერება იყო წელთა კავშირის შოთანიშნიანიძე ედგა სათავეში მოძრფასება, მაგრამ მნიშვნელობა ჰქონდა ბინებს როგორ გააწინა ნაწილებდნენ და როიალს. ამაში სხვა ბიჭა ერთენ იქა სოლაჟერის შოთამერი იგებდა მინდა როგორ, მაგრამ არაჩვეულებრივი სიამაყე იყო ეს ჩვენთვის ყველასთვის, რომ სათავეში წელთა კავშირის ედგა შოთანიშნიანიძე. თავისი ბუმბერაზე კაცობით და დიდი ადამიანობით. დიდი ბედნიერება ნამდვილად ჩვენ სიუჟეტში მოვისმენთ და მართლაც ესეა წლები და ათწლეულები და რა ვიცი სანამ იქნება საქართველოს ბუნებრივი მის სახელი მოხსოვრებოთ მისი ლექსები ძალიან უყვარს საზოგადოებას და კიდევ ბუნებრივი ბევრჯერ გავიხსენებ და ძალიან დიდი პოეტია. დიდი პოეტია მეგობრებო, იმ ელიტაში გალაქტიოს რო უყვარდა 2-ის ჩამოთვა და მესამეს რო არ ახსენებდა მე-4-ეს. გალაქტიანი ქონდა ამის უფლება. ხო და რო დაიწყებდა და მე რითმით უნდა მეხტარიყავი რომ გალაქტიოს არ ამბობდა და თემდავლობით არ გამოირჩებოდა თქვა პირდაპირ. იცოდა რომ მეფე იყო და იმით. იცოდა და ახლა იცოდა. რო ხარ გალაქტიანი გაქვს ამის უფლება. არა, მაგრამ ამის ამბიციის უფლება. მე სიამოვნებით დაუმატებდი იმ ელიტას შოთას. დიდი მადლობა ბატონო ბაქორ მობრძანებელს. მე ვიზამდი ამას, სხვები ალბათ გაუჭირდებათ. სანამ დრო არ გავა, გაუჭირდებათ, იმიტომ არის დიდუბის პანთეონში. უღრმესი მადლობა, შოთანიშნიანიძეზე გვესაუბრებოდ ბატონი ბაკურგულოა და პოეზიასთან, წერილობასთან ერთად ძალიან მნიშვნელოვანია ჯანსაღი ცხოვრების წესი და სწორის დროის სწორად განაწილება და რეჟიმი, სწორი რეჟიმი. ამ თემასთან დაკავშირებით სიუჟეტი მომზადა ჩვენმა ჟურნალისტმა ნათია თოთიაურმა ერთად ნახოთ და შემოვიდეთ რჩევები, რასაც გვირჩევენ სიუჟეტიდან. დროებით. ჯანმრთელობა სრული ფიზიკური, სულიერი და სოციალური კეთილდღეობის მდგომარეობა და არა მხოლოდ ავადმყოფობის არარსებობა. სულიერი ჯანმრთელობა ჩვენი გონებისთვისაა, ფიზიკური კი ჩვენი სხეულისთვის. მნიშვნელოვანია, რომ ჯანმრთელობის ელემენტები ჰარმონიულად უნდა ვითარდებოდეს და ერწყმოდეს ერთმანეთს. დღის რეჟიმის სწორი ორგანიზება ძილის, კვების, შრომის, დასვენების, პირადი ჰიგიენისა და სპორტის მიზანშეწონილი განსაზღვრა ჩვენი ჯანმრთელობისთვის აუცილებელი კომპონენტია. მუშაობის და დასვენების სწორი შეთავსება კი მაღალი შრომისუნარიანობის საფუძვლად ითვლება. ადამიანის ორგანიზმი განსაზღვრული ბიოლოგიური საათის მიხედვით ცხოვრობს. თუ გვინდა რომ ჯანმრთელები ვიყოთ, ჩვენი ყოველდღიური ყოფის რეჟიმი სწორედ ამ ბიოლოგიური საათების აქტიურობა პასიურობაზე უნდა ავაგოთ. რთულია, მაგრამ აუცილებელია მომდევნო დღის გეგმა საღამოს შეადგინოთ. გეგმის საათობრივი ჩამოწერა კი დღის სწორად და ეფექტიანად წარმართვაში დაგეხმარებათ. როგორც წინა სიუჟეტებში აღვნიშნეთ, ჯერ ერთი ჭიქა წყლისა და გამომხნევებელი ვარჯიშის შემდეგ საუზმე ორგანიზმს საშუალებას აძლევს უფრო პროდუქტიული იყოს. სადილის გამოტოვება კი ვახშმად ზომაზე მეტი საკვების მიღებას ნიშნავს და არც თუ ისე სასარგებლოა ჩვენი ჯანმრთელობისთვის. ყოველდღიური დასვენების ერთ-ერთი ფორმა კი ჯანსაღი ძილია. დღის რეჟიმის დაცვასთან ერთად აუცილებელია სწორი კვების რაციონისა და რეჟიმის შედგენაც, რადგან სწორი და დაბალანსებული კვება ჯანმრთელობის შენარჩუნების ერთ-ერთი მთავარი წინაპირობაა. მრავალწლიანი გამოკვლევების შემდეგ მეცნიერებმა დაასკვნეს, რომ ადამიანის ყოველდღიური აქტივობა ენერგიაზე უნდა დაკმაყოფილდეს. 50%-იანი ნახშირწყლებით, 15%-იანი ცილებით და 35%-იანი ცხიმებით. ამიტომ კვების რაციონის შერჩევის დროს ყურადღება სწორედ ამ მონაცემებზე უნდა გავამახვილოთ. მნიშვნელოვანია ვიცოდეთ კონკრეტული პროდუქტები დღის რომელ მონაკვეთში მივირთვათ. სასარგებლოა თუ წესად აქცევთ და კვირაში განტვირთვის დღეც გექნებათ. მართალია დღევანდელ სწრაფად ცვალებად სამყაროში რთულია ფეხი აუწყო ცხოვრების ტემპს. ალბათ ბევრ ჩვენგანს ხშირად უთქვამს, რომ ვერ ასწრებს საქმის დროზე გაკეთებას და არჩება დრო არათუ მეგობრებისა და ოჯახის წევრებისთვის, არამედ საკუთარი თავისთვისაც. თუმცა არიან ადამიანთა ის კატეგორიაც, რომლებიც ამ ყველაფერს თავისუფლად ასწრებენ, ნაკლებად გადაღლილები და მეტად ბედნიერებიც არიან. სინამდვილეში ყველას თანაბარი დრო აქვს დღეში 24 საათი იმისთვის, რომ შევასრულოთ პირადი თუ ჩვენი პასუხისმგებლობები და ამავდროულად დაგვრჩეს თავისუფალი დროც. თანამედროვე სამყაროში არსებობისა და ჯანსაღი ცხოვრების წესისთვის აუცილებელია დროის რაციონალურად გადანაწილება და მისი სწორი მენეჯმენტი.
დროის მენეჯმენტი დაგეხმარებათ მუდმივი დაძაბულობისა და ნერვიულობის დაძლევაშიც, რომელსაც აქამდე უდროობა იწვევდა. მთავარია პატივის ცეც საკუთარ თავსა და გეგმებს. არ გადაუხვიოთ მათ. შეხედეთ ამ ყველაფერს როგორც ახალ გამოწვევას. ყოველთვის მიიყვანეთ დაწყებული საქმე ბოლომდე და გახსოვდეთ, რომ ადამიანს, რომელსაც დროის სწორად წარმათვის ძალა შესწევს, მართავს და აკონტროლებს მთელ თავის ცხოვრებას. დიდი მადლობა ნინო, ძალიან საინტერესო რჩევები მოგვაწოდა. შენი თვალისწინებ განსაკუთრებით ცხოვრების წესს, რეჟიმს, ვიცი რომ დაკავდი მაგალითად სპორტით და ვარჯიშობით. რეჟიმის დაცვას ვერ ვახერხებ სამსახურიდან გამომდინარე და ძილის რეგულირებასაც ვერ ვახერხებ. ძალიან გამოდენებული გამოიყურებ მშვენივრად, მიუხედავად იმისა, რომ შვილები ყავს და თან ვიცი რომ გუშინ საღამოს მაგალითად ვარჯიშობდი სპორტ დარბაზში. კი, შენც იგივეს გირჩევ და ყველა ჩვენს ტელემოყურებელს ვურჩევთ, რომ ჯანსაღი ცხოვრების წესით იცხოვროს, ეს სასარგებლო იქნება მათთვის. და ახლა დროა წარვადგინოთ ჩვენი მომდევნო სტუმარი, ფილოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი, პროფესორი ნინო მელიქიშვილი გახლავთ, განთიადის ბოლო სტუმარი. დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა. დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. მოგესალმებით. დღეს მაყურებელსაც მივესალმები. ქაბატონინო, დღევანდელი ჩვენი საუბრის თემა გახლავთ ჰაგიოგრაფია, ზოგადად მისი მნიშვნელობა და მეთოდი თუ როგორ უნდა მივაწოდოთ ის საზოგადოებას. ნუ გულისხმობ სკოლის მოსწავლეებს. აი დავიწყოთ იქიდან თვითონ ჰაგიოგრაფია რას წარმოადგენს. ეს არის ლიტერატურა მოწამეთა შესახებ და ეს არის სასულიერო მწერლობის ერთ-ერთი უძველესი დარგი. ფაქტიურად ქრისტიანობის დასაბამიდან იწყება ჰაგიოგრაფიული მწერლობა. და რატომ? ქრისტეს ჯვარცმა, მისი მოწაფეების, მოციქულების მოწამეობრივი აღსასრული გახდა ბევრი მათი მიმდევარი ქრისტიანისათვის სტიმული იმისათვის, რომ სისხლის ფასად დაეცვათ თავიანთი რწმენა. რა თქმა უნდა, მათი ღვაწლი აისახა მაშინვე და ასე შეიქმნა მარტვილობები. რაც შეეხება მეორე ჟანრს ჰაგიოგრაფიული მწერლობისა, ეს არის ცხოვრებანი და მოქალაქობანი. აქ უკვე იმ სასულიერო პირთა ღვაწლი არის ასახული, რომლებაც ასევე მთელი ცხოვრება მიუძღვნეს ქრისტიანობის დაცვასა და მის გავრცელებას. აი ამიტომ არის სწორედ რომ ქრისტიანობის სათავეებთან მიდის ჰაგიოგრაფიული მწერლობა. ჰაგიოგრაფიული მწერლობა ჩვენ ქართველებს გვაქვს ნათარგმნი და გვაქვს ორიგინალური. აი დავიწყოთ ნათარგმნი მწერლობით. აქ სამი რედაქცია შეიძლება გამოყოთ, ეს არის კიმენური, მეტაფრასული და სვინაქსარული. აი რას წარმოადგენს თითოეული მათგანი? კიმენი ეს არის თანადროული ტექსტები, რომლებიც ფაქტიურად მოწამეთა აქტებს წარმოადგენენ და აი მათი გადამუშავება ლიტერატურული, ესთეტიკური, სტილისტური თვალსაზრისით დაიწყო მე-10 საუკუნის ბოლოს სვიმეონ ლოღოთეტმა და შექმნა 5 თვის მოსახსენებლები კალენდარულ რიგზე გაწყობილი. ეს საქმე დაასრულა იოანე ქსიფილინოსმა უკვე 1 საუკუნის შემდეგ და დაუმატა ამას დანარჩენი 7 თვის მოსახსენებლები. და ბოლოს სვინაქსარული რედაქცია, რომელშიც შეტანილი არის ბიოგრაფიული ცნობები წმინდანთა შესახებ და მათი ცხოვრების მოკლე აღწერილობა. აი ეს თხზულებები, ეს ჰაგიოგრაფიული თხზულებები იმისათვის, რომ ადვილად მიეწოდოს მკითხველს, დაინტერესებულ მკითხველს, მოსწავლეს, სტუდენტს მისი შესწავლის პერიოდში იქნა კლასიფიცირებული და გარკვეულ ჯგუფებად ჩამოყალიბდა. აი ვთქვათ, მარტვილობები რა ჯგუფებში შევიდა. ეს არის წმინდა მხედრები, ეს არიან რომის ლეგიონებში მოღვაწე წმინდანები, მოწამე დედები, ესენი არიან გვიანდელი მოწამეები, ეს უკვე წარმართებისა და მაჰმადიანების მიერ ნაწამები ქრისტიანები, არიან მღვდელმოწამები და არიან ღირსი მოწამენი, აქ უკვე მონაზვნები არიან ასახულნი ამ თხზულებებში. რაც შეეხება აი მეორე ჟანრს, ეს მოგახსენეთ არის ცხოვრებანი და მოქალაქობანი. აქ შევიდა ცხოვრება და მოწამეობრივი აღსასრული მესვეტეებისა, სალოსებისა, მოწამეობრივი აღსასრული არა, ჩვენ საუბრობთ ამ შემთხვევაში ცხოვრებასა და მოქალაქეობაზე, არა, ესე იგი მესვეტეები, სალოსები, მოღვაწე დედები, შემდეგ მღვდელმთავრები და საეკლესიო მწერლები და ბოლოს ისევ მონაზვნების ცხოვრება. აი ეს არის ფაქტიურად ჰაგიოგრაფიული მწერლობა, რაც ასე თარგმანების სახით შემოვიდა ქართულ ლიტერატურაში. ქაბატონი, ეს ჰაგიოგრაფიული მწერლობის გარკვეული უბრალოდ
რამოდენიმე იყო ეს შუშანიკი, გრიგოლ ხანძთელის ცხოვრება და აბუთბილელის ცხოვრება, ისწავლებოდა ჩვენ რო ვიყავით მაგალითად სკოლის მოსწავლეები, ჩვენ ვსწავლობდით. თუმცა რაღაც გარკვეული პერიოდის შემდეგ ამოიღეს ეს ნაწარმოებები. როგორ ფიქრობთ, ზოგადად რა მნიშვნელობა აქვს, რამდენად მნიშვნელოვანია, რომ გარკვეულ ასაკში ადამიანი გაეცნოს ჰაგიოგრაფიულ ნამუშევრებს. რამდენად მნიშვნელოვანია არა მხოლოდ რელიგიური თვალსაზრისით, არამედ ზოგადი განათლების თვალსაზრისითაც. აი მე მგონი ეგ შეცდომა გამოსწორდა და ჰაგიოგრაფიული მწერლობა ისევ შეტანილი არის სასკოლო პროგრამებში, რამდენადაც მე ვიცი. აი მე მყავს მაგასაკის შვილიშვილი და მე მგონი სწორ ინფორმაციას გაწვეთ. აი შუშანიკის წამება, წმინდა გრიგოლ ხანძთელის ცხოვრება ისწავლება სკოლებში და ნუ ეს ძალიან კარგია, იმიტომ რომ საოცარი იყო საერთოდ ამ თხზულებების ამოღება სასკოლო პროგრამიდან. აი სანამ კონკრეტულად თქვენ შეკითხვას გავცემ პასუხს, ერთი-ორი სიტყვით ქართულ ორიგინალურ ჰაგიოგრაფიაზეც უნდა ვთქვათ. ის რაზეც ვისაუბრეთ, ეს იყო ნათარგმნი ჰაგიოგრაფია. და ეს ორიგინალური ჰაგიოგრაფია რატომ შეიქმნა საქართველოში? ჯერდი მე-5 საუკუნიდან უკვე არსებობს და ძალიან გახანგრძლივდა მისი არსებობა. ფაქტიურად მე-18 საუკუნის ჩათვლით მარტვილობები იწერებოდა. შიო გარეჯელის ცხოვრება 1799 წელს, ეს არის ბოლო მარტვილობა და რით იყო ეს განპირობებული? იმით რომ ძალიან მძიმე პოლიტიკური ისტორია ჰქონდა საქართველოს. ეს იყო მუდმივი ბრძოლა დამპყრობლებთან, არა? და რა ისახა ამ მარტვილობებში? აისახა როგორ იჩაგრებოდნენ ქრისტიანები ჯერ მაზდეანი სპარსელებისაგან, შემდეგ მაჰმადიანი არაბებისაგან, შემდეგ მაჰმადიანი სპარსელებისაგან, არა? და აქ ძალიან იყო შერწყმული რწმენა და ეროვნული თვითშეგნება, იმიტომ რომ ამის გარეშე, ანუ რწმენის გარეშე გადარჩენა ერისა ძალიან გაჭირდებოდა. ნუ ასეთი ისტორია გვაქვს ჩვენ. ერთიანობა. დიახ, რა თქმა უნდა. და აი თუ განვიხილავთ კონკრეტულად ამ ჰაგიოგრაფიულ ნაწარმოებებს, აი დავიწყოთ თქვა შუშანიკის წამებით, ხომ? აი ერთი-ორი სიტყვა ნამდვილად უნდა ითქვას მის საოცარ მხატვრულობაზე. ჩვენ რომ არ ვიცოდეთ რომ ეს მე-5 საუკუნის თხზულება არის და თვითონ ნაწარმოები არ გვაწვდიდეს ამ ცნობას, ძალიან გაჭირდებოდა ამის დაჯერება, იმიტომ რომ ყველა ეპიზოდი ისეთი მხატვრული ოსტატობით არის დაწერილი, რომ არ გვჭირდება ბევრი ფიქრი იმისათვის, რომ გამოიყოს პერსონაჟის ხასიათი, ბუნება და რაც მთავარია, ემოციის გარეშე წავიკითხოთ, იმიტომ რომ რა ჩანს ამ ნაწარმოებში, ჩანს რომ უმაღლესი ფასეულობისთვის, რწმენისთვის ადამიანმა გაწირა მეორე უმაღლესი ფასეულობა თავისი სიცოცხლე, არა? და აი ეს ხაზი ხომ გასდევს აბსოლუტურად ყველა მარტვილობას, იმიტომ რომ ყველა მოწამე ამას აკეთებდა, ხომ? ნუ ერთი არის თქვათ, რამდენად ოსტატურად არის გაკეთებული ამა თუ იმ ნაწარმოებში და შუშანიკის წამებაზე ჩვენ სწორედ ამიტომ ვსაუბრობთ, რომ მხატვრული თვალსაზრისით საოცარი თხზულება არის. ეხლა აი გადავიდეთ მეორე ნაწარმოებზე, ეს არის წმინდა გრიგოლ ხანძთელის ცხოვრება. ეს უკვე ცხოვრება არის, არა? და აი ძალიან საინტერესო არის, იმიტომ რომ ამ თხზულების გაცნობისას აუცილებლად გაჩნდება კითხვა, რა უფრო მარტივია, ერთხელ გაწიროს ადამიანმა სიცოცხლე ეწამოს და ასე დაეცვას თავისი რწმენა, თუ მთელი ცხოვრება აი ამას მიუძღვნას რწმენის დამკვიდრებას, გავრცელებას და აი წმინდა გრიგოლ ხანძთელის ცხოვრება სწორედ ამ კუთხით არის ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ ჩვენ ვხედავთ მაგალითს, როდესაც ერთმა ადამიანმა, ნუ თავისი თანამოძმეების დახმარებით, რა თქმა უნდა, მოახერხა რა რწმენა იმდენად განამტკიცა აი დიდი მშენებლობით, რომელიც სამხრეთ საქართველოში გაშალა ტაო-კლარჯეთში, რომ ამით ფაქტიურად გააერთიანა ქვეყანა. თქვენ იცით ფინალი ამ ნაწარმოებისა, სადაც საუბარია, რომ ღვთისმსახურება ყველგან ქართულად აღევლინებოდა. ეს დიდი მიღწევა იყო, არა? და ეს ფაქტიურად წინაპირობა იყო ქვეყნის გაწმენდისა არაბებისაგან, ხო? და ეს მიზანი ჰქონდა წმინდა გრიგოლ ხანძთელს. ასე რომ აი ეს შორს მიდის რწმენის დაცვა საქართველოს ისტორიაში. და ჩვენ შეგვიძლია ეს ყველაფერი ძალიან მარტივად მივაწოდოთ მოწაფეებს, სტუდენტებს და ეს ყველაფერი იძულების გარეშე მოხდება, იმიტომ რომ ეკლესიის ისტორია მათი ქვეყნის ისტორიაც არის და აი ასე ისწავლება
თბილისის სასულიერო აკადემიაში მაგალითად აგიოგრაფიული თხზულებები. არ შეიძლება გამოვყოთ ცალკე ეკლესიის ისტორია, საქართველოს ისტორიიდან. არ გამოდის. ყოველს გაჭეჭვილი და იდენტური. არ გამოდის და აი სწორედ ამიტომ ჩვენ ძალიან კარგი შედეგიც გვაქვს. და ბოლოს არ მინდა არ ვახსენო ბატონი ენრიკო გაბიძაშვილი, მე როდესაც საუბრობდი როგორ ჯგუფდება ეს თხზულებები, რაც ძალიან ამარტივებს მათ მიწოდებას კითხველისათვის, მოწაფეებისათვის, სტუდენტებისათვის. ეს ყველაფერი გააკეთა ბატონმა ენრიკო გაბიძაშვილმა, რომელმაც 6 ტომში მოუყარა თავი აგიოგრაფიულ თხზულებებს და გამოსცა და გარდა ამისა გამოვიდა ძველი ქართული მწერლობის ნარკვევების 3 ტომი. და აი მეორე ტომის დიდი ნაწილი სწორედ აგიოგრაფიას ეთმობა, ეს არის ორიგინალური და ნათარგმნი. ნუ თან ავტორი წყავს მას ნარგიზა გოგუაძე. და აი ბატონმა ენრიკომ, რომელიც მთელი ცხოვრება ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში მუშაობდა და ეხლა თბილისის სასულიერო აკადემიაშიც მუშაობს და ეს ძალიან კარგი აკადემიისათვის, მოახერხა ის, რომ მისი ხელმძღვანელობით, მისი რჩევით, მისი კონსულტაციით არაერთი ძალიან საინტერესო სამაგისტრო ნაშრომი იქნა დაცული და ამისთვის მას ძალიან დიდი მადლობა ეკუთვნის ნამდვილად. საინტერესოა თქვენ რჩევა როგორ ნახდებოდეს მიწოდება და ახსნა, იმიტომ რომ ხანდახან როცა ჩვენ ვსწავლობთ, რომ ჩვენ დროს ისწავლებოდა ეს სკოლაში, დღეს ბევრი აღნიშნავს, რომ იმის გამო შეიძლება ბევრს არ ახსოვს, აი არ არის სწორი მიწოდება, იმიტომ რომ რთულია ეხლა ბავშვი და სკოლის ასაკში მარტივი გასაგები ყოთ გრიგოლ ხანძთელის ცხოვრება, შუშანიკის ცხოვრება, მოწამეების ცხოვრება. სწორი მიწოდება ალბათ საჭიროა. ხო ერთია თავისთავად ის ფასეულობა და ის ძეგლი და ეს მხატვრულობა, რაც თქვენ ბძანეთ, ხო, რომ ბრწყინვალე გადმოცემული, მაგრამ როგორ გადასცემ, რომ ეს კი არ მოისმინო და რაღაც დავალება შეასრულო, გაიაზრო დაუშვათ იგივე შენი წინაპარი გრიგოლ ხანძთელი, ხო და სხვა. და რა ასაკში აუხსნია ალბათ ხო და როგორ მიეწოდება? ზღაპარევით არ მიიღოს. იცით რა, აი მე მგონია რომ რატომ არის შუშანიკის წამება ესე გამორჩეული და გამოყოფილი ყოველთვის? იმიტომ რომ აქ არის ლაპარაკი ადამიანზე. და აი ჩვენ თუ აქცენტს იმაზე არ გავაკეთებთ, რომ ეს წმინდანად დაიბადა და დავინახავთ და ადამიანი იყო და მე გახდა წმინდანი თავისი ცხოვრების გამო. რატომ გახდა წმინდანი არა? აი ეს უნდა ძალიან კარგად გავაგებინოთ, ვისაც ვასწავლით არა ამ თხზულებას, რომ ადამიანი ბევრნაირი შეიძლება იყოს და შენ თუ ნამდვილი ადამიანი გინდა იყოს, შენ უნდა რაღაცა ღირებულებებს და ფასეულობებს ემსახურებოდე და აი ეს ძალიან კარგად ჩანს ნებისმიერ აგიოგრაფიულ თხზულებაში, იქნება ეს მარტვილობა თუ ცხოვრება მოქალაქეობა, იმიტომ რომ ამ ადამიანებს სწორედ ასეთი იდეალი ჰქონდათ რწმენის სახიდან. ნუ რწმენაზე მაღალი ღირებულება მართლა არ არსებობს და რწმენის გარეშე ადამიანი ბოლომდე ალბათ განაცხადი ვერც ექნება, რომ არის ადამიანი, არა? Ну, აი ეს არის ალბათ ძირითადი და მე თვითონ მეთოდს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. აი შუშანიკის წამებასთან დაკავშირებით ისე მიგითხარით, რომ ყველა ეპიზოდში ჩანს ხასიათი, ბუნება და აი როდესაც შინაარს ასწავლი, მეტი არც არის საჭირო, იცით? აი როდესაც რაღაცა მონაკვეთზე საუბრობ და ამბობ, აი რა მოიმოქმედა გმირმა ამა თუ იმ მონაკვეთში თავისი ცხოვრებისა. იმდენად სრულად არის ეს დახატული, რომ ზედმეტია საუბარი უკვე შუშანიკი დავახასიათოთ, მისი თვისებები გამოვყოთ, სრულად გამოყოფილი არის იქ ყველაფერი და ძალიან ბევრი, ძალიან მაღალი დონის აგიოგრაფიული თხზულება, მარტვილობა და ცხოვრება ჩვენ მოგვეპოვება და აი მთავარი არის, რომ თვითონ პედაგოგმა მოინდომოს, ძალიან ღრმად ჩაწოდეს, გაითავისოს, იგრძნოს ეს ნაწარმოები და შემდეგ უკვე მე მგონი ყველაფერი კარგად იქნება. ხაბატონინო, თქვენ მაპატე ეხლა თქვენ პირადად ფანტასტიკური ახსნის უნარი გაქვთ და გადმოცემის, თუმცა ყველა მასწავლებელი არ არის ხოლმე სამწუხაროდ ამ მეჭით დაჯილდოებული, მაგრამ ზოგჯერ უჭირთ ხოლმე მაგალითად, ვინ უნდა ხსნიდეს ჰაგიოგრაფიას, ვინ უნდა ასწავლიდეს. ერთ პერიოდი თითქოს იყო იმაზე საუბარი, რომ სასულიერო პირებს წაეკითხათ ეს ლექციები სკოლებში. თითქოს მე ეს რაღაც პერიოდით მივიწყეს და ისევ ქართული ენის მასწავლებლებმა შეითავისეს. თქვენი აზრით, ვინ უნდა კითხულობდეს სასულიერო ლიტერატურას სკოლაში? იმიტომ რომ ამის გადმოცემას ფორმა ჭირდება.
იცით რა, აქ ასე ძალიან მკვეთრად გამიჯნა ამ ორი კატეგორიის მასწავლებლების ალბათ გაჭირდება. ძალიან კარგი იქნება, რომ სასულიერო განათლების პედაგოგები, საერო პირები, ასევე სასულიერო პირები, რა თქმა უნდა, ასწავლიდნენ. ნუ სასულიერო პირისთვის უფრო მარტივი არის, მას ეს გათავისებული აქვს ეს ყველაფერი, ეს მისი ცხოვრების ნაწილია. მე აქ მაინც მოწამეობაზე არ ვსაუბრობ, მაგრამ ის ძალიან ღრმად არის შესული ამ სფეროში, ამ გარემოში და მისთვის უფრო მარტივია ამის გაკეთება. მაგრამ მორწმუნე საერო პირი ისიც კარგად შეძლებს ამას თუ მოინდომებს. აქ რწმენას მართლა გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს, როდესაც ამ მასალას ასწავლი და შეიძლება ორივე კატეგორიამ, თუმცა დღეს რაც ძალიან ნაკლებად არის არა სასულიერო პირები, როგორც წესი არ არიან შესული სკოლებში და არ ასწავლიან, მათ ნამდვილად ეს ფუნქციაც უნდა დაეკისროთ. დიდ მადლობას მოგახსენეთ მობრძანებისთვის და საუბრისათვის, შეგახსენეთ ჰაგიოგრაფიაზე, მეცნიერებაზე, მისი სწავლის მეთოდიკაზე საუბრობთ, ჩვენი სტუმარი გახლავთ ბიოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი პროფესორი ნინო მელიქიშვილი. რუსუდან გეჯაძე და კახამიქიაშვილი უძღვებოდით დღევანდელ გადაცემას, ასე ამოვნო და ბედნიერ დღეს გისურვებთ მომავალ შეხვედრამდე გამშვიდობებით. ნახვამდის მადლობა ყურადღებისთვის.